მოქცემის პირველი ბლოკის სტუმრები, საკრებულოს უმრავლესობა დღეს ჩემ და გასაოცრად და ვაღიარებ, რომ ეს იყო სასიამოვნო სიურპრიზი ჩემთვის, საკრებულოს უმრავლესობის უმეტესობა, ასე რომ ვთქვათ, დათანხმდა დებატს. ირმა ქაბატონი, ირმა პეტრიაშვილი, ბატონი თემურ ნადირაძე, ქაბატონი ნატო ქათამაძე, რომელსაც არ ეხება ეს განმარტება, იმიტომ რომ ერთადერთი საკრებულოს უმრავლესობის დეპუტატი, რომელიც ბოლო პერიოდში ყოველთვის იყო თანახმა დებატზე, და რაც შეეხება ოპოზიციას, ბატონი დავით გოგისვაინძე, ბატონი სამსონ გუგავა. მადლობა, რომ მოგზანდით. მადლობთ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. თუმცა ალბათ სანამუშაოდ დავიწყებთ დღევანდელი გადაცემის თემით. მე მინდა ღმამწუხარება კიდევ ერთხელ გამოვხატო ტელეკომპანია რიონის და გადაცემა ობიექტური აზრის სახით. ჩვენ უსამძიმრებთ თბილისში 13 ივნისს დატრიალებული ტრაგედიის შედეგად დაღუპულებს. ეს იყო სტიქიური უბედურება, რომელმაც იმსხვერპლა ჩვენი მოქალაქეები. სამძიმარი კიდევ ერთხელ და საკმაოდ მძიმე თემა, ქვეყნის ბოლო მთავარი თემა. ქაპიტან ნატო, ამიტომ მე თქვენთან დავიწყებ საუბარს, სანამ გადავალთ დღევანდელ თემაზე და უშუალოდ ვისაუბრებთ თვითმართველობის ერთწლიან ანგარიშს წარვადგენთ. ოღასყურა, მდინარე ოღასყურა, საფრთხე, რომელიც ანალოგიური, მე ძალიან არ მინდა გამოვიყენო ეს სიტყვა აქ, თუმცა საფრთხე არსებობს, რომელზეც თქვენ გამუდმებით საუბრობთ. რა მდგომარეობა ამ წუთში ეკოლოგებმაც რამდენიმე დღის წინ ჩვენმა მაყურებელმა მიიღო კიდევ ერთხელ ინფორმაცია, იგივე ეკოლოგების მოსაზრებაც მოისმინა, რომ ეს არის საკმაოდ რეალური საფრთხე. რა ხდება ამ მხრივ? მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში, სანამ კითხვას ვიპასუხებ, უერთდები სამძიმარს სტიქიური უბედურების შედეგად დაღუპულ ადამიანთა ოჯახებს, უსამძიმრებს დაკარგულთა ოჯახებს, უსამძიმრებს სრულიად საქართველოს, ვინაიდან ვხედავ უკვე, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი ოჯახის და ან რამდენიმე ოჯახის ტრაგედია, ეს არის სრულიად საქართველოს ტრაგედია. შეძრწუნებულია ქართველი ერი, შემიძლია ვთქვათ, ისეთი სოლიდარობა, რომელიც ამ ბოლო დღეებში ჩვენ ვიხილეთ, კარგახანია არ ყოფილა. და მინდა გითხრათ, რომ ეს შეიძლება კარგია, რომ დავინახოთ ხეთ რამდენად სოლიდარულები ვარ, თუმცა ძალიან ცუდია, რომ ეს სოლიდარულობა გამოჩნდა ასე ტრაგიკულ დღეებში, თუმცა მაინც კარგია, რომ ყველანი ერთად ვარ და კიდევ ერთხელ სარგებლობ შემთხვევით და უსამძიმრებ მათ ოჯახებს. მაგრამ თქვენ ასე სოლიდარობას მიმაყარებელი სახით ვიტყროთ, თუმცა მაინც ჩემი აზრით კეთდება არაადეკვატური განცხადებები თუნდაც ხელისუფლების მხრიდან. კი ბატონო, ოღასყურაზე ვისაუბრეთ? ისეთ რა არის მანიპულირება რაღაც თემებზე? მე ვფიქრობ, დღეს ისეთი დღეა და ეს კვირა ისეთი კვირა, ამ თემებზე არ შეიძლება, ვინაიდან დაღუპულია ძალიან ბევრი ადამიანი, ერთიც რომ იყოს, ეგეც ტრაგედია ქვეყნის. ჯერ კიდევ დაუსრულებელია პროცესი სამწუხაროდ ფაქტი, რომ ამიტომ ამაზე მანიპულირება, ამაზე სპეკულირება, ვინ რა როგორ, მე ვფიქრობ, რომ არ არის სწორი და მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ალბათ ყველამ, ვინც არ უნდა იყოს ის პოზიცია თუ ოპოზიცია, პატივი უნდა ვცეთ იმ გარდაცვლილთა ოჯახებს და დღეს მაინც ვიყოთ ერთმანეთის მიმართ სოლიდარულები. რა შეეხება მდინარე ოღასყურას, ეს არის ჩემთვის, როგორც მაჟორიტარის, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და მტკივნეული საკითხი. ჩემი უფლებამოსილების ცნობის დღიდან, რაც საკრებულოს წევრი გავხდი, პირველსავე სხდომაზე თუ არა, მეორე სხდომაზე მე უკვე ეს საკითხი დავაყენე და მე მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ჩემს კოლეგას, რომელმაც მხარი დაუჭირა და გასული წლის სექტემბრის თვეში საკრებულოს მოწონებულ წინადადებათან ხაში შევიდა. ანუ საკრებულომ თავისი გასაკეთებელი გააკეთა პრიორიტეტულად ცნობ მდინარე ოღასყურას კალაბოტის რეაბილიტაციის საკითხი, რომელიც 2 მილიონ ლარს შეადგენდა. თუმცა შემდეგ 2015 წლის ბიუჯეტში მან ასახვა ვერ პოვა, მან ჩემი ასე ვთქვათ უარყოფითი პოზიცია და გამოიწვი. არ ვიცი, არ ვიცი, მე ბევრჯერ ვითხოვე ჩვენი ხელისუფლებისგან ამასთან დაკავშირებით პასუხები, მათგან მივიღეთ უფრო პრიორიტეტული იყოს სხვა, თუმცა მე ამას არ ვეთანხმები, მაგრამ აღმასრულებელი ისინი იყვნენ, ისინი განკარგავე და მე თავის თავად მე ჩემი პოზიცია მქონდა, მე დღემდე იყო პრიორიტეტად დასახელდა გერათის ქუჩა ტურისტული. დიახ, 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 დიახ. თუმცა მე ახლა ვფიქრობ, რომ ალბათ არავინ არ ელოდა ასეთ ტრაგიკულ მოვლენებს, რაც თბილისში განვითარდა და მოგეხსენებათ აქედან გამომდინარე, არავინ არ ფიქრობდა, რომ ეს 2 მილიონი უნდა და დამატებით საუბარი იგივე ამ თემასთან. არა, მოდი ერთ რამეს ვიტყვი, მაშინ როდესაც ჩვენ ადგილობრივ ბიუჯეტში ასახვა ვერ პოვა, აი ამ მდინარე
არი ოღასკურის რეაბილიტაციის საკითხმად ეს 2 მილიონი ვერ იქნა მოძიებული. მე მაშინ საკრებულოს თომაზე გავაკეთე განცხადება, რომ დავიწყებდი მოსახლეობაში ხელმოწერების შეგროვებას და რა შევაგროვე 2500 ხელმოწერა ამავდროულად მქონდა მე-13, მე-15, მე-17 ბაგა-ბაღის ხელმძღვანელების მომართვა, თუ რა ზიანს აყენებს ადიდებული ოღასკურა, ან წვიმის დროს აკეთებენ ნაპირებიდან გადმოსული მდინარე ოღასკურა მათ საბავშვო ბაღებს, ასევე 35 სკოლის, გოქაძის სკოლის და ამავდროულად მქონდა უნივერსიტეტის პროფესორის ზიაკუბეციას დასკვნას, რომელიც წერდა თუ რა საფრთხე შეიძლება ეკოლოგიურად მიადგეს ქალაქს, თუ კი არ გაკეთდება და არ მოხდება მდინარის კალაპოტის მოწესრიგება. მე ეს ყველაფერი ჩავიტანე ინფრასტრუქტურის სამინისტროში, შევხვდი მინისტრის მოადგილეს, ჩავიტანე გარემოს დაცვის სამინისტროში, შევხვდი თავად მინისტრს, ჩვენ ვისაუბრეთ და შემდეგ გადაწყდა, რომ უკვე უნდა მომხდარიყო საპროექტო სამუშაოებზე მუშაობამდე გამოცხადებულიყო ტენდერი და ველოდებოდით ნაპირსამაგრი სამუშაოების სპეციალისტ, რომელიც ჩამოვიდო და მათთან ერთად გავარკვევდით თუ რა და რა ტიპის პროექტი უნდა გაკეთებულიყო და დაიწყებოდა კეთვით ახლა დაიწყებოდა ნუ მინიმუმ ამ წელიწადში პროექტის გაკეთება და მაქსიმუმ შემოდგომაზე უკვე კალაპოტის რეაბილიტაცია და ნუ მაქსიმუმ უკვე პირველ ნახევარში 16-ის პირველ ნახევარში აი ამ დინარის კალაპოტის გაკეთება. სამწუხაროდ დროში რაღაცა დაემთხვა ერთმანეთს, მოხდა თბილისის ძალიან ცუდი პრეცედენტი, რაც მოხდა და რა ზარალიც მიადგა ქვეყანას და ადამიანური პირველ რიგში ალბათ სათქო. და აქედან გამომდინარე დღესდღეობით ყველა სპეციალისტი, რომელიც უნდა ჩამოსულიყო ქუთაისში, არის ახლა თბილისში, შესაბამის ესეც ადგილებში მუშაობენ და როგორც კი ისინი გათავისუფლდებიან, მე ნამდვილად მაქვს ამის იმედი, რომ ისინი ჩამოვლენ ქუთაისში და ჩვენ რაც გვაქვს, რაც გვითხრეს, როგორც გვითხრეს, როგორც დაგვირდნენ, ამას გავაკეთებ და მე კიდევ ერთხელ მინდა, არ მინდოდა, თუმცა უკეთეს იქნება და ჩემი აზრით ესეთი თემა ვამბობ. როცა ჩამოვიდოდნენ სპეციალისტები და როდესაც უკვე გამოცხადებოდა საპროექტო სამუშაოზე ტენდერი, აი სწორედ მაშინ მინდოდა გამეკეთებია განცხადება, ჩემი გამარჯვების ოლგის მაცხოვრებლების სიურპრიზი მინდოდა, მაგრამ რადგანაც თქვენი ინტერესი არის ამასთან დაკავშირებით, მაშინ ვიტყვი, რომ მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ათვის მიცემული ჩემი საარჩევნო, წინა საარჩევნოდ მიცემული პირობა შევასრულო და ეს პირობა ძალიან მაგარი. ალბათ, მე უნდა ყოფილიყო, უნდა მოხვედრილიყო იგივე ადგილობრივ თვითმართველობაში. იცი, მეც ესეთი თემა ვაზრებთ ახალებას და ოდესა ჩემი და თქვენი პოზიცია ერთად. კი ბატონო, მადლობთ. თუმცა აღმასრულებელმა ასე არის ფიქრი. კარგით. და მოკლედ, სანამ დავიწყებთ თემით საუბარს, დაპირებები, რომელიც 2014 წლის ადგილობრივ თვითმართველობის წინა პერიოდში შეგაიცა, ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჩინჩალაძე მუშაობდა თემაზე. 2014 წლის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებიდან ზუსტად ერთი წელი გავიდა. ქართული ოცნების წარმომადგენლები ამ მრჩევლებს ერთად ზრუნვას პირდებოდნენ. მოსახლეობამაც არ დააყოვნა და სახელისუფლებო გუნდს ნდობის მანდატი გადასცა. თუმცა სანამ ქალაქის მერი შოთა მურღულია გახდებოდა, მანამდე იყო შეხვედრები და საუბრები ამ მრჩევლებთან რიგ პრობლემებზე და საკითხებზე. პრობლემების დიდი ნაწილი არის იდენტური. ერთ-ერთი არის წყალმომარაგება, რაც ძალიან დიდ პრეტენზიას გამოთქვამენ, რომ წინა ხელისუფლება 9 წელი იყო სათავეში და ვერ მოაგვარა ეს პრობლემა. ჩვენ რა თქმა უნდა, მომდენო 2-3 წელიწადში ამ პრობლემის ძირეულ გადაჭრას თავაზობთ მოსახლეობას. სამუშაოები თქვენისით რომ დაწყებულია, მე ვიყავი მინისტრის მოადგილე, როცა გამოცხადდა ეს ტენდერი, როდესაც დაკონტრაქტდა ეს ტენდერი და მიმდინარეობს სამუშაოები და ასევე ჩვენ დამატებით მოვიზიდეთ 3ჯერ მეტი თანხა, ვიდრე ადრე იყო მოძიებული ამ ქალაქისთვის და ქალაქში ეს პრობლემები დასრულდება. მართალია ნაციონალური მოძრაობა თუ რამე კეთება, ყველაფერს იბრალებს, რომ ჩვენია, მაგრამ ერთი მხრივ კარგია, რომ აღიარებენ, რომ კეთდება. წინასაარჩევნო კამპანიას ყოველთვის თან ახლავს უხვად გაცემული დაპირებები. ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებმა საკუთარი ამომრჩევლების მოხიბლა სცადეს და გამოუვიდათ კიდეც. ქართული ოცნება საკრებულოში უმრავლესობით შევიდა. ჩამოყალიბებული მაქვს უკვე ზოგადი პრობლემების შემონათვალი, რაზეც მომიწევს თავიდანვე საკრებულოში მოხვედრის შემთხვევაში მუშაობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მოსახლეობა გააკეთებს ღირსეულ არჩევანს და ჩემის მხრივ, თუ კი მე ვიქნები ამ ღირს ერთ-ერთი მათი რჩეული, მე ვპირდები იმას, რომ აუცილებლად
მეცდები ყველანაირად გავამართლოთ იმედები და კიდე ერთხელ არ დარჩეს ეს ძვირფასი საზოგადოება იმედგაცრუებული თავისი არჩევანის გამო. ჩვენი გუნდის და ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში მე მინდა რომ მომზადებული მივიდე საკრებულოში ყველა იმ პრობლემით რაც ჩემუბანს აწუხებს ჩემ საფიჩხიას და ჩემს გუნდთან ერთად ქართულ ოცნებასთან ერთად ვიბრძოლოთ ამ პრობლემების აღმოფხვაში, ამ პრობლემების მოგვარებაში და მინდა რომ ჩემო სახლებას გვერდით დაუდგე. წყლის, დენის, კანალიზაციის და ეს პრობლემები არის ყველაზე პირველი საყოფაცხოვრებო პრობლემა, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს ქალაქში მოგვარებული. და იმედია, რომ 2016 წლის დიდი ზეიმი იქნება ქუთაისში, სადაც აღნიშნავთ ქუთაისის 24-საათიან წყლით მომარაგებას. მაგრამ მინდა ვანუგეშო ქუთაისლები, რომ ყველაფერი კეთდება. ბატონ შოთამურღულია საიმ 6-დღიანი მერობის მოღვაწეობის დროს ბევრი რამ გაკეთდა და ეხაც აქტიურად მუშაობს ეს კომპანია და ეს პროექტი იმედია წარმატებით დამთავრდება. იმდენი ენერგია, იმდენი დადებითი მუხტი მომყვება, რომ 4 წელი მეყოფა საქმის აკეთებდა. ყველა ის მესიჯი, ყველა ის დაპირება, ყველა ის სიტყვა, რაც მე მათთან დავტოვე, აუცილებლად იქცევა საქმე და მე მათთან ერთად გავიმარჯვებ. არის პრობლემები ინფრასტრუქტურაში, არის სოციალური პრობლემებიც, მაგრამ ისეთ პრობლემას ვერ უყურებ, რომ გადაუწყვეტი არ იყოს, გადასაწყვეტი არ იყოს. ჩემ მანდატის შემთხვევაში მზად ვარ ყველანაირად მაკასურისგებლობის ხსნობა აღებული. მე მგონი გუნდთან ერთად აღმოფხვით ამ პრობლემებს და შევასრულებთ ხალხი ციგრძნობ. ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის ნიკიას დასახლების ეს არის ნაგავსაყრელი, მაგრამ გვითხრეს რომ უკვე 2 წლის განმავლობაში ეს პრობლემა ეტაპობრივად მოგვარდება. რაც შეეხება წყლის პრობლემას, ესიც უკვე მოგვარებადია, შენდება რეზერვუარები და იმედია რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრება და 80%-ით მაინც ეს გადაჭრილი საკითხი არის. ყველაზე მეტად რომ დავდივარ ახლა თითქმის კორპუს შემოვიარე, არის ღვაცადენების გაუმართაობა, ჭების გაუმართაობა და საკანალიზაციო ქსელის და სადარდაფები არის ავსებული წყლით. Ну დღესდღეობით არის რა თქმა უნდა კიდევ ეზოების პრობლემა, არის გადახურვების სხვადასხვა სოციალური საკითხები, მაგრამ ძალა ერთობაშია, ჩვენ ერთობლივად შევძლებთ იმ ახალი გუნდის მოსვლის შემდგომ, იმ ახალი ადგილობრივ თვითმართველობაში საკრებულოს მოსვლის შემდგომ, რომ ერთიანად გადაწყვეტოთ ეს პრობლემები და მოახერხოთ კონკრეტულ პრობლემას კიდევ ერთხელ უშუალოდ მოსახლეობიდან და საზოგადოებიდან აღებული ინფორმაციების საფუძველზე დავსახოთ კონკრეტული პრობლემის გადაჭრის გზები. რომელი ერთი უნდა ჩამოთვალოთ ქალაქი სავსეა პრობლემებით, რა თქმა უნდა ეს ვიცოდით ყველაფერი ამ შეხვედრება კიდევ უფრო ღრმად ჩაგვახედა ყველაფერში და რა ვიცი ნახოთ დამთავრდეს ეს არჩევნები, უნდა მოვიდეს ქალაქში გუნდი, რომელიც არ გადაყვება რაღაც პირად ინტერესებს და რაღაც კიკლაობას ამ ქალაქში, ეს მაპატიე და ცირკი უნდა დამთავრდეს და ერთი გუნდი, რა თქმა უნდა სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები იქნებიან, მაგრამ საქმეზე ორიენტირებული ხალხი უნდა მოვიდეს ქალაქში და იმედია რომ ჩვენი მოსახლეობა ასეთ გადაწყვეტილებას მიიღოს. ზირთადი პრობლემა როგორც ყველგან დასაქმების პრობლემა, სოციალური სფერო, შევეცდებით გავუწევთ კონსულტაციებს, დავეხმარებით როგორაც შეიძლება. წინასაარჩევნო კამპანია ერთ თვეზე მეტხანს გაგრძელდა. ყოველი დღე იყო შეხვედრები. ქალაქის მერობის კანდიდატმა შოთა მურღულიამ მაშინ ყველა უბანი მოიარა და ბოლოს შეხვედრები შეაჯამა კიდეც. შეიძლება ჯამში ითქვას, რომ ჩვენ პრაქტიკულად შევხვდით თითქმის ყველა უბნის მოსახლეობას, როგორც მაჟორიტარები, ასევე მერი, მივიღეთ ის პრობლემები, გავაცანით ჩვენი ხედვები და საკმაოდ მაღალი აქტივობა იყო და ჩვენ ვიმედოვნებთ და დარწმუნებული ვართ, რომ მაღალი იქნება აქტივობა არჩევნებზე და ჩვენ ღირსეულად გავიმარჯვებთ. რაც შეეხება შემდგომში მოსახლეობასთან შეხვედრების გაგრძელებას, რა თქმა უნდა, შეიძლება ამ ინტენსივობით არ იყოს ეს წინასაარჩევნო, მაგრამ მაჟორიტარი უფრო ინტენსიურად იმუშავებს, ისევე როგორც მერი და უკვე გადავალთ პრობლემების მოგვარებაზე. ქუთაისი თავის სიტყვას იტყვის და განსაზღვრავს საკუთარ მომავალს. 15 ივნისამდე ერთი დღით ადრე ასე შოთა მურღულიამ წინა საარჩევნო კამპანია შეაფასა. ძალიან ბევრი პრობლემა ვნახეთ, რომლებიც წლებია გადაუჭრელია და ეტაპობრივად ჩვენ უკვე გაწერილი გვა გეგმა თუ როგორ უნდა მოვაგვაროთ ეს პრობლემები. არის მაღალი აქტიობა და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ქუთაისი თავის სიტყვას იტყვის, მაღალი აქტიობით თავის მომავალს განსაზღვრავს და ანდობს იმ ძალას, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და რეალურად შეუძლია ამ ქალაქში წინსვლის ჩვენ.
Kutaisma თავისი სათქმელი 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე მართლაც თქვა და ქალაქის პირველი 50.9%-ით შოთა მურღულია გახდა. მეორე ადგილი დაიკავა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა გიორგი თევდორაძემ 26.14%-ით. მესამე ადგილი კი არავის დაუთმო თეიმურას შაშიაშვილმა. Სულ ქალაქის პირველობისთვის 7 კანდიდატი იბრძოდა. Salome Chinchaladze gaxtat, madloba Salome. Tumtsa albat aktivoba romasats sakmaod magals eloda khalakis meri Kutaisi madamats magali aktivobit adglobut samsolobis archevnebze ar gamoircha. Da ekhla khalkhi amomchaveli romelmats 2014 tsilis 15 ivnis adglobrivi titmartveloba airchia 1 tsilis shemdeg rogoria mosakhleobis აზრი რაც შეეხება ინტერაქტივის შედეგებს ამ დროისთვის გამართლა თუ არა თვითმართველობამ თქვენი მოლოდინი მაყურებლის 70%-ი ვინც ახლა გვიყურებს თulis რომ კი 20 უგაცრავად შეიცვალა მონაცემები 65%-ის აზრით გამართლდა მოლოდინი მათი 35%-ის მოლოდინი არა და ხალხის გამოკითხვა ეთერში თვითმართველობის არჩევნებიდან ზუსტად 1 წლის შემდეგ ქვეყნის მეორე ქალაქში ადგილობრივი ხელისუფლების განახლებული შემადგენლობის 12-თვიან მუშაობას აფასებენ. ვინ რა დაპირება მიიღო წინა საარჩევნოდ, რას ელოდა მოსახლეობა და როგორია მათი თვალით დანახული ამ შენობაში მომუშავე ადამიანების საქმიანობა. ერთი წელი გავიდა ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები და როგორ შეაფასებ ხელისუფლების Çağbaşan etsiz kanalmış. Tadı bu. Karga. Ne diyor? Upra konkret ulat? Konkret ulat rağun yok. Razlam ki zaten. Dakhbari o. Pensiyonları var. Kola fede zaman ekmanı. Ase de o tadı bir tadı var. Siz meriz tabi repörbitten raskayı kısaylamışsınız. Sine sarçalı tabi repörbitten raskayı kısaylamışsınız. Konkret ulat ara da. Hobi karı. Operasyon tabi de eti ve ore. Vesave de bol ekmanı kola fede. Tami binası da. Kola fede gami იყავით თუ არა შოთამურღულია სამორჩეველი? წინა საარჩევნო დაპირებებიდან თუ გაიხსენებ რომელიმეს? დაპირებების მეტი რა იყო, მაგრამ ასეთი აღჩულებია ისე. ყველაფერი გასაკეთებელია, ყველაფერი გასაკეთებელია. ნუ დერეთ სიყვარული და სიტყვა რა იყო იგი არა. ამიტომ ძნელია ძალიან. და უკეთესობა რაღაცა გაკეთება, მე ისე ხალხი ხაზია დაუბრუნდება რა თქმა უნდა. ჩემი ქუთაისელები. რომელ უბანში ცხოვრობთ? რომელ უბანში? ლიბერტა. ვინ არის თქვენი მაჟორიტარი დეპუტატი? კი, მაგინდაა თავი. და თქვენ შეფასებით მის მიერ გაკეთებული არა, გაკეთებულები განსაკუთრებით ცალცალკე ქუჩებზე არაფერი არ ქცევა. მე არაფერს არ ველოდი, კი ვიცოდი რაც იქნებოდა, მაგრამ ძველი ხელისუფლება უფრო ძალიან ბევრად მეჩვენა მაგალითად ახლაც. წინა საარჩევნო რომელიმე დაპირებას თუ გაიხსენებთ? არც ერთი არ მჯეროდა, მართალი როგორია. რომელ უბანშიც? საღონიაზე. ვინ არის თქვენი მაჟორიტარი? არ ვიცი. ანუ არ დაფჭირვებიათ თუ? ახლა არ ვიცი. აი მის მიერ გაკეთებულ თქვენს უბანში მის მიერ გაკეთებულ რომელიმე საქმე. ახლა ეს ბეტონები რო დაასხეს, ამას უყურებ ერთს გაკეთებულს, მის ვერ აფს. რა გინდოდა ქალაქში ამ ერთი წლის განმავლობაში რომ შეცვლილიყო? და რა შეცვლილი? აი ძალიან ბევრი რამე ჭირდება, მაგრამ არ არის. აი თქვენი აზრით პირველ რიგში რისი მოწესრიგება საჭირო? ძალიან დიდი დაუსაქმებლობა არის. ძალიან. ახლა არის დაუსაქმებლობა. მერე ბევრი პრობლემა ძალიან. მიშოდა ეტყობა მე მგონი ყველგან. გამარჯვების მოედანი რამაზდება იქვევით. და მე მგონი რა ვიცი, წისვლა არის და ვნახოთ, იმედი გვაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება. ქალაქის მერის წინა საარჩევნო დაპირება, რომელიც განსაკუთრებით დაგამახსოვრდათ? ხო, მე ასე განსაკუთრებით ვერ მიხსენე. კარგად ძანდებოდი. რომელ უბანში ცხოვრობთ? ავდო ქარხანაში. და თქვენ არის თქვენი მაჟორიტარი და? მაგი ნამდვილად არ ვიცი. რა თქმა უნდა, უფრო მეტი უნდა გაკეთდეს ამას ქალაქისთვის. როგორ ფიქრობთ, რა უნდა გაკეთდეს? განსაკუთრებით რა ჭირდება ქალაქს?
თავი ბევრი გაჭირებულია. და ცოტა ძალიან ბევრი ამჟამად გასაკეთებელი რა თქმა უნდა. ქალაქის მერის წინასაარჩევნო დაპირება, რომელიც განსაკუთრებით დაგამახსოვრდა. ვერ გეტყვით არ მახსოვს. ვიყავი ჩათამურხულია სამორჩეველი. არის ძიაბოთ კი. და ვინ არის თქვენი მაჟორიტარი დეპუტატი, რომელი გაშწავთ? ჩვენი ერაქიანო. ნიკეაზე ცხოვრობთ, ერთი სვან ეს იყო ქალბატონი იყო. ვერ გეტყვით მას ზუსტად არ მახსოვს ნამდვილად. არ მახსოვს გვარი. აი არ ქონიათ შეხება იმათ მიერ, მის მიერ გაკეთებულ საქმეს, თუ გაიხსენებთ თქვენს? არა, არანაირ შეხება. ნამდვილად არანაირ შეხება არ ქონია. ატომ არ დაგჭირებიათ მაჟორიტარ დეპუტატს კომუნიკაცია თუ ვერ შეგა? აი იყვნენ ალბათ წარმომადგენლები, მაგრამ თვითონ არ პირადად მე არ შეხვედიოდა არც. გეგმიანად ხდება ყველაფერი. კონკურსი ჩატარდა აგერ ამოდენა პრობლემების გარეშე, პრეტენზიები არ ყოფილა, ღირსეული კადრი მოვიდა. რა ვიცი, საერთოდ ქვეყანას უჭირს, პრობლემები არის, ხედავ ზოგადად, მაგრამ მე მგონი ჩვენ ქალაქში ყველაფერი ნორმალურად კეთდება. ქალაქის მერის წინასაარჩევნო დაპირება, რომელიც განსაკუთრებით დაგამახსოვრდათ? ქალაქის მერი, რასაც ამბობს, ყველაფერი კარგად მომახსოვრდება და აი ქალაქის გამოცვლა კულტურული ღონისძიებები იქნებაო, ინფრასტრუქტურული პროექტები იქნებაო, თუ რამე გინდა კეთდება, ვისაც ინტერნეტთან კავშირი ინფორმაცია არის, ქალაქის ადგილობრივი ტელევიზიით რიონით ინფორმაცია არის და ახლა ვისაც არ უნდა ვერაფერს ვერ დაინახავს, სწორედ. ვიყავით ჩათამურყულია სამორჩეველი? გასაგურველია ვიყავი. რომელ უბანში ცხოვრობ? აი, ცხოვრობ თბილისის ქუჩაზე. ვინ არის თქვენი მაჟორიტარი დაპირება? მაჟორიტარი ლატარია. გაქვთ არა მასთან კომუნიკაცია და მის მიერ გაკეთებულ განხორციელებას? მე ახლა პირადად არანაირი კომუნიკაცია არა მაქვს, გარდა იმისა, რომ ვიცნობ ქალაქიდანა ეს საერთო კომუნიკაცია მაქვს როგორც მოქალაქესთან, მაგრამ საქმიდან გამომდინარე არ დამჭირვებია მაჟორიტარი დეპუტატის ჩარევა რამე პრობლემასთან დაკავშირებით. აი თქვენ უბრალოდ რამე მქონდა პრობლემა იყო, რაღაც განათების პრობლემა იყო, ნატურის გამოცვლა და ასე შემდეგ, მივმართე ქალაქის სამსახურს მაჟორიტარის გარეშე, თვითმართველობის ფუნქციაა ეს და გააკეთეს იქვე, ასე რომ რა ვიცი. რა გინდათ ქალაქში რომ გაკეთოს? თქვენი აზრით რა არის? რა მინდა და ეხლა ძალიან სერიოზული პროექტები მიდის. ასე ვთქვათ, გზების და სადაც მე ვცხოვრობ, იქაც წყლის გრაფიკზე ვარ და სასურველია რომ გრაფიკი ან სულ 20 საათიანი არ იქნება, ყოველდღიურად მოდი ჩვენთან წყალი ნორმალური გრაფიკით, მაგრამ თუ ეს გრაფიკი უფრო დიდი იქნება, ეს იქნება ძალიან კარგი. აი მაგალითად მე ეს პრობლემა მაქვს კონკრეტულად. შუქის პრობლემა არა მაქვს, ნაგვის გატანის პრობლემა არა მაქვს და რაც გითხარით, უდამჭირდება. ქალაქის ინფრასტრუქტურაც მოგწონს. ა ჩვენ სადაც მე ვცხოვრობ, პრობლემა არა მაქვს სხვა მხრივ, გარდა ამისა და ახლა სხვა მოსახლეები, ვინცაც ცხოვრობს, ყველა თავისი პრობლემა აქვს სპეციფიკიდან გამომდინარე. დებიტატ ჩვენთავობას, მაგრამ კიდევ მეტი უნდა გაკეთდეს. აღარ მე სხვა ქვეყნებში ვარ ნაყოფი და ვიცი. ჩვენ ვერ ვითარდებით, სიმართლე რომ გითხრათ, საქართველოს ვერ ვითარდება. ჩვენ უგან და უგან ვიხებთ. ამიტომ აგეთ ცენტრის ალამაზე ბაიგიც არა კიდო გაკეთებული. კლიანად როგორც უნდა ისე. აი, ციტაფიქრება უნდა ახლა. ქალაქის მერის წინასაარჩევნო დაპირება, რომელიც განსაკუთრებით დაგამახსოვრდა. რა არის ციჩეულა იყო, იგი ახლა არა, ქუთაისზე დამოკიდებულია ამას თბილისი მართავს და თბილისიდან თბილისშიც ვერა აგიდო თლად სათავეში, ნამდვილი პატრიოტები არ არიან ხალხის. აქცე იფიქროს და ეთყობა უზეს სახელმწიფოს, ეთყობა რომ სამასლას რომ იცებს ხელფას ხალხს, ეს ჩათვალე რომ უკვე დაფსების კარზია ქვეყანა. ჩათამურღულია ეს არის მარშრუტის თანხა, იგე მარშრუტი რო იაროს ადამიანს სამსახურს სასაცილო ამნაირი არც ეს ქვეყანას არ ჭირს. თუ იყავით თუ არა ჩათამურღულია სამომრჩეველი? მე არ ყოფილა პირადად. არა, რომელ უბანში ცხოვრობ? უხაიძის ქუჩაზე. ვინ არის თქვენი მაჟორიტარი დეპუტატი საკრებულოში? ვარ ახლა გონძილო, ვინ არის დეპუტატი? გიფას მასე არის. საერთოდ მეთვა ყველაფერი გაქნება ახლა. გამოგეთება, მე მგონია მაინც ოპტიმისტურად უნდა ვიყო. აი რაღაცები კეთდება დედა, ახლა აი გზების სტრუქტურა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ხალხისთვის მაინც არაფერი არაა, ვარ გაჭირებულებული.
პენსიაც და ისიც რომ პენსიონერს პენსიას იღებ და კიდე პროცენტს გადაგახდებიებენ როგორ უნდა ვიყავო თქვენ თვითონ კანცა ჩათამურყულია სამომრჩეველი ხარ ვიყავით კი ბატონო აი ეს გამოც მას ხმა მიეცით გამოწესდით თუ არა იმ კუთხით ხარ აი ეგ შეჯერობით არა და ველოდებით გამოწონებას რა გინდათ ქალაქში რომ გაკეთდეს პირველ რიგში? პირველ რიგში გვინდა ამ გაჭირებულ ხალხს ეხმარონ და მეტი არაფერი არ მინდა. თუ ასე პურის ფულზე რო იფიქრე მთელი დღე რა უნდა უკეთო? საერთოდ არ აკეთებენ არაფერს. თავის ჯიბეებისთვის კი და ხალხისთვის არაფერი არ კეთდება. არჩევნების შემდეგ ვის გაკეთებას ერთ რას დაგვიდნენ წელს? ყველაფერს. პირველ რიგში უნდა მოწესრიგებულიყო ეკონომიკური სიტუაცია ყველა ოჯახში, იმიტომ რომ ძალიან გაღარიბებულია სულიად საქართველოში ხალხი, საზოგადოება და თვითონ ისქელებენ ჯიბეებს და ძალიან სქელი ჯიბეებით დადიან და ხალხისთვის არაფერი არ არსებობს. იყავით ჩათამორღულია სამორჩეველი? არა. არაფერი არ გაუკეთებია საერთოდ, რა უნდა გავიხსენოთ განაცვალე. საერთოდ არაფერს არ უკეთებენ ხალხს, საზოგადოებას. რომელობას წარმოადგენ? გამსახურდიას ქუჩა. ქალაქის მერის და ზოგადად ხელისუფლების წინა საარჩევნო დაპირებებიდან რას გაიხსენებთ განსაკუთრებით? დაამპირდა ყველაფერს. გამარია ის ვერ წავლეს მოგცემთო და არ მოუცი არავის მომა წამები ჯერის. ახლა ვიყავი, ვიკითხე და მერიაში დაიკითხო და თქვით რომ ყველაფერს დაგპირდნენო და რა შეასრულეს თქვენ? ჩემზე არაფერი. ხალხისთვის? ხალხისთვის რა ვიცი, რაღაც ზოგს კი შეუსრულდა, საგუე ზოგს არა და ვიყავით თუ არა შათამურგულია სამორჩეველი? კი ვიყავი, სახკარი გამეწვა მთლიანად. გამნადგური ორსართულიან სახლის არაფერი ვეშ ყველაფერი და ივანიშვილთან გავაგზავნეთ დახმარების საუთი და ვაფშე არაფერი რეაგირებ მაგას შეთვის არ მოკეთებს. ამილად არ არის უკეთესობა არაფერში არ ეტყობა. ან თავრობის ბრალია თუ სიბრალია ეს დოლარის კურსი ძალიან აწეულია. ჩვენ ძალიან შეგვეტყობა კურსთან შედარებით მუშაობა. არის გარევაჭრობა, ამას რასაც არ აქცევენ ყურადღებას. ძალიან ვითხოვთ ამას, სულ რამდენი მოდის ტელევიზია, ვითხოვთ სულ ამ გარევაჭრობას მიხედონ კაცი არ გვაქცევს ყურადღებას. ქალაქის მერის წინა საარჩევნო დაპირება თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ? არაფერი. რა ვიცი, ყველაფერს კარგ შევკვირდა, მაგრამ ბევრი რამე გააკეთა და ბევრი არ არის გაკეთებული. რა გააკეთა, რას გაიხსენებთ თქვენ? რომელ საკითხი მოაწესრიგეთ? რა გააკეთა? მიგი თქვი. და ვარ ივანიშვილზე იძახით. ქალიაზეთ, ქალაქში რომელი პრობლემა მოაწესრიგა? არც. რა ვიცი, ხა წყლის პრობლემა არისო ესა არიყო ხოლმე და არის ახლა ნიკიაზე მაგალითად არის ჩვენთან. წყალი არის, მოდის. რა ის? არაფერი გეტყვი. ვიყავი ჩათამურგულია სამომრჩეველი? კი, ვიყავი და მე მადლობელი ვარ მისი. მე დამჭირდა საქმეში და მომეხმარა ძალიან. რომელობაში ცხოვრობ? ნიკიაზე ვარ. ვინ არის თქვენი მაჟორიტარი დეპუტატი? მე მაგი არის. აა, ცეთი არ ვარ. არ ჩვენ და ასე. აა, ცეთი არ ვარ. რატო ფარტესეთი განაცხენები? კარგად რომ არ მიდის, მე ყველა მიცის ახლა. აი ძინა საერთოდ გას დაგკვირდა და მართველი გუნდის კანდიდატი. ყველაფერი. მასა ყველა აპირდება ყველაფერს, მაგრამ გაკეთებით არავინ არაფერს არ აკეთებს. გიყავით ჩათამორღულია სამორჩეველი? საერთოდ არ დადივარ არჩევნებს, არ მაინტერესებს, ხალხისთვის არავინ არ მოდის. ასე რომ არაფერი არ მაინტერესებს. რომელობაში ცხოვრობ? ხალხი საკეთილდღეოდ არც ერთი მთავრობა არ მოსულა. თუ გინდა ძველი ფაქტი, თუ გინდა ახალი, არავინ არ მოდის ხალხისთვის. ყველა თავის ჯიბებისთვის მოდის, მაგრამ დაგდებიან სკამებს და აკლავენ თავს ამ სკამებს და ჩვენთვის მაინც არაფერი არ არის და მეტი რა უნდა. რომელობაში ცხოვრობ? უბრალოდ. ვინ არის თქვენი მაჟორიტარი და არც კითხულობ, არავის არაფერი არ გაუკეთებია. არც ერთი მთავრობა არაფერში არ დამხმარებია და არ მაინტერესებს, არც აიგენი მაინტერესებს. ბევრი იყო რა, არჩევნებს რა დადიოდე, ნახანა რო დადიოდა აი რამდენი სამი კითხვა. მის მერე ხალხს ვინ ხვდება და ვინ თუ გიჭის რამე გიმხის გვეკვეთ. ქალაქის ხელისუფლების წარმომადგენლებს თუ შეხვედრებ? არა. ხიშულის 16. მეტი აა, რა აქვს ისე მარტო. ოღას ქურაზე ცხოვრობდა.
და ვინ არის თქვენი მაჟორიტარი დეპუტატი საგრაბულოში? საგრაბულოში აქედან ვინ არის და გოგო არის მთა. ვარი. გოგო არის. და თუ გაიხსენებთ მის მიერ გაკეთებულ თქვენი უბნისათვის მის მიერ გაკეთებულ გახორციელებულ ინიციატივას. ინიციატივას რა გვეხმარებოდა ეკლესიაზე მოგვეხმარა ძები რა ყველაფერი რა ვიცი მე ყველაფერი გააკეთა. ათს პატარ-პატარა იმას და შედარებით ვინც იყო ადრე ბევრი გააკეთა იმას და შედარებით. შეგიძლიათ ვთქვათ ვინ არის თქვენი მაჟორიტარი დეპუტატი საგრაბულოში? ნატო ქათამაძე. თუ გონიათ მასთან არჩევნების შემდეგ კომუნიკაცია? კი. ან მაქანაც მოსულა რამდენჯერმე ჩვენს მოსულვართი. რაღაცები მოგჭირდება. აი წინეს არჩევნო დაპირებები, რომელიც ახალი დაპირებებზე. აი ძიტა მაინტერესებს. არჩევნების შემდეგ შეასრულა თორე დაპირებები, განახორციელა თორე პროექტები, რომელიც მოგჭირდება? ახლა ჩვენ რაც გჭირდება, იგი ვერ გავუკეთ. მაგალითად მე ამბინაში ვცხოვრობ და შესასვლელი, სადარბაზოს შესასვლელის თავია მოცილებული. მოწმდა მაშინ ის თავი. ხო და ის იმას ვთხოვთ, მოკლედ ვარ, ვერ გვისრულებს რა ქრა სახათ თვითონას მართლა. და ნერმა გორიელა. თუ გონიათ მასთან კომუნიკაცია ერთად? ძალიან კარგი პიროვნება არის, ეს ვიცი და მეტი არის. ძალიან კარგი პიროვნება არის. და როგორ დაახასიათებთ როგორც მაჟორიტარ დეპუტატს? მე არ მქონია ეს ახლა ძალიან ახლა ურთიერთობა და ისე ძალიან კარგად და ძალიან ნაკებია სხვათა შორის. ყურადღებიანია და რა. თქვენს დასახლებაში თუ გაკეთდა მისი ინიციატივა, თუ გადაიჭრა რაიმე პრობლემა? ალბათ გადავიჭრა. და რომელი? არის რაღაც ახლა ჩვენთან ძალიან პრობლემები, მაგრამ იმაზე დამოუკიდებლად შეიძლება იყოს ეგ თულის, რომ მარტო იმაზე არ არის დამოკიდებული, თუ არა იმდენი რაღაცა არის პრობლემა და რაღაც. აი რა არის გასაკეთებელი? ახლა ჩვენთან მაგალითად გვინდა, ჩვენ 2014 წელს ცხოვრობდა, გვინდა იყოს ატრაქციონი ბავშვების. ძალიან იქნა ჩამოყავს ბავშვები და აქ ვართო ხოლმე აქეთ ხო. და ამიტომ მინდა მე იყავი შესულია გერ მუნიციპალიტეტში და რა ვიცი, განცხადება დაწერეთო და ვაწერენო თავმჯდომარეს ხოლმე და იქნება უკვე რა. საერთოდ არ უნდა იყოს მაჟორიტარი დეპუტატი. და რატო? იმიტომ რომ არაფრის გამკეთებლები არ არის, ან ტყილა ხელფას უხდის სახელმწიფო ხალხის ხარჯზე, მორჩა. საგრაბულოში ვინ არის და გეტყვი ამ წუთში საგრაბულოში არის იგი ხალია ვარად ანუ საბატონი ირმა პეტრიაშვილი. პეტრიაშვილი, ხო პეტრიაშვილი, კახე. თუ გქონიათ მასთან კომუნიკაცია? ერთი ახლა ხანდახან არის ვერონაა დრავა. არა, მისი ინიციატივით თქვენ უბანში რაიმე პრობლემა თუ გადაიჭრა? ალბათ ცდილობს, ახლა რა ის იმისანა პიროვნება, რა ცდილობდეს და პეტრიაშვილი კი არა, თავრობის ხელმძღვანელები ერთობს პრობლემას, ხო? ამნიგია რო შეხედა ზევიდან, რო წვიმა რომ მოვა, ფლადმია თელნიგია, აგერვარდება წვალი ამას. ხო, ამას აი პეტრიაშვილი ვერ გადაჭრის, რომელიც სულია. საერთოდ ყავს თავობა? ასე ხო ვერ გძნობთ რომ ყავს? ჩვენ ვერ გძნობთ რომ ყავს თავობა. ასე გაუშვით ფილდა. ყოველგვარი ამოწყები გაა. ასე და ჩვენი მოსახლეობის აზრი და დამოკიდებულება ერთი წლის შემდეგ ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ ინტერაქტიული შედეგები ამ დროისთვის გამართლა თუ არა თვითმმართველობამ თქვენი მოლოდინი მაყურებლის 63%-ისთვის გამართლა და 37%-ისთვის არა. და დავიწყოთ საუბარი, ბატონო, თქვენით დავიწყებ. თქვენ ერთ-ერთ სინქრონში წინას არჩევნა დაპირებები, რომელიც ახლა თქვენს მოესმეთ და მაყურებელმაც აღნიშნეთ, რომ ძალიან ბევრი პრობლემაა ქალაქში, თუმცა კონკრეტულად არ მოყევით მაშინ. სამწუხაროდ ჩვენ დღეს ვერ მოვახერხეთ ერთ-ერთი ქალბატონი იყო თქვენი სამაჟორიტარო ოლქი და რომელმაც პრინციპში როგორც უმეტესობამ ვერ გაიხსენა მისი უბნის მაჟორიტარი დეპუტატი, ასევე ამ ქალბატონმაც ვერ მოვახერხეთ უფრო კონკრეტულად თქვენი უბნის გამოკითხვა. ახლა რა პრობლემებია, რა პრობლემები იყო, იქნებ ახლა მეც გითხრათ უფრო კონკრეტულად რა იყო თქვენს სამაჟორიტარო ოლქში და რისი გადაჭრა მოახერხეთ თქვენ?
ნულოხი ქალაქ მუზეუმი არ არის გამონაკლისი, რა პრობლემებიც არის ქალაქში, იგივე პრობლემებია. Ну, შედარებით ითქვას, რომ ქალაქის ცენტრია მაინც და ასე თუ ისე მაინც მოწესრიგებულია, ვიდრე პერიფერიაზე. თუმცა, რა თქმა უნდა, იქაც უამრავი პრობლემებია. Როგორც ეს არის ინფრასტრუქტურული, ძირითადად ინფრასტრუქტურული პროექტებია. Ну, ერთი რაც დიდი საქმე გაკეთა, ეს თვალნათლივარი, რომ თამარ მეფის ქუჩა ნამდვილად მოწესრიგდა ისე, როგორც თვითონ მოსახლეობა ამბობს და გამოკითხვები იყო. თამარ მეფის ქუჩას ჰქონდა ბევრი კითხვის ნიშნებიც. ხო, 50-60 წელი ცხოვრობ ამ ქუჩაზე და მე ეგეთი კაპიტალური შეკეთება ამ ქუჩის არ ყოფილიყო და მართლაც გაკეთა იქ. შეიძლება არ იცის ყველა მიგ დამატებითი ახალი ღვარსადინარი გაკეთა. Ну, გაკეთა тротуарები ბუნებრივი ქვის საფარით, არის ასფალტი. ეხლა გვინდა რაღაც პატარა ფასადებს მიეხედოს, რომ ცენტრალური ქუჩა ქალაქში 1000 ჩამოსვლელია და ცოტა სხვა ვიზუალური უკეთესი დატვირთვაც კონდეს. Я ведь всё. Карда вися то იყო რაიმე ესეთი ინფრასტრუქტურის გარდა. Ну, გეგმაში გვაქვს ალბათ ფალიაშვილის ქუჩა. უკვე დაემატა ქალაქის ბიუჯეტს თანხა იცით საკრებულო 10 მილიონ ნახევარი და შემდეგ დაემატა თანხა და მასში გათვალისწინებული არის საჯარო ბიბლიოთეკის რეაბილიტაცია, ეს არ იქნება მარტო ფასადური რეაბილიტაცია, იქნება შიგნით თავისი ინტერიერი, თავისი წიგნსაცავების და ყველა ნორმატივებით მოწესრიგება, როგორც ეს ქალაქის საჯარო ბიბლიოთეკას ეკადრება. Ну, ეს არის პირველ ალბათ თამარ მეფეზე და ფალიაშვილის ქუჩა დაიწყება. Ну, მიმდინარეობს წყლის სამუშაოები ბევრ ადგილზე პარალელურ რეჟიმში და კვირდებია, რომ შეიძლება ქალაქის ცენტრმა წლის ბოლოს უკვე 24 საათიანი ან 18 საათიანი გრაფიკი მაინც მიიღოს წყალი. Ამ წუთში რამდენი საათიანი გრაფიკია ქალაქში? Ამ წუთში არის 6-7 საათიანი გრაფიკით. დილით 7-8 საათიდან არის წყალი და სამსაათზე უკვე წყლება. 2016 წლიდან იქნება 24 საათიანი წყალმომარაგება ქუთაისში, როგორც ერთ-ერთმა ამჟამად მოქმედმა დეპუტატმა აღნიშნა წინა საარჩევნო დაპირებებში. რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ ამასთან დაკავშირებით? ქალაქს როდის? ყველა გათვლებით და იმ სამუშაოებით, რაც ქალაქში მიმდინარეობს, უნდა შესრულდეს. ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი თქვენი ხელისუფლების ქუთაისში, ასე რომ ვთქვათ, წყალი საკმაოდ ცეცი თემაა. Мне მქონდა წინა ხელისუფლების არისო, მე მახსოვს ძალიან კარგად 2009 წლის 1 იანვარში უნდა ქონოდა 24 საათი. კიპასუხებს წინა ხელისუფლების. მას შემდეგ რამდენი წელი გავიდა? ეხლა ეს ქუთაისში იყო ერთი ბასენს ოვეძახი წყალსაცავი 10000 ტონიანი და ისის ნაპრალები ქონდა და იკარგებოდა წყლები და ნუ სამი ეხლაკეთება დაახლოებით ჯამში იქნება 30000 ტონის საცავი იქნება, რაც მათი ამოქმედების და დაწერტის შემთხვევაში აბსოლუტურად მოსალოდნელია, რომ ქალაქს ექნეს 24 საათიანი წყალი და ასეც არის გეგმაში გათვალისწინებული. რა თქმა უნდა, ეს ყველა უბანში ერთდროულად არ იქნება, როგორც მე ამ დარგის სპეციალისტებიდან ვიცი, მაგრამ მეტაპობრივად დაახლოებით წელიწად ნახევარში ეს პრობლემა ქალაქში გადაჭრილი. აი, გარდა ქალაქ მუზეუმისა, სხვა უბანში თუ მიდის ეს სამუშაოები, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია ამ დროისთვის, რომელი უბნებია, შეგიძლიათ თქვათ? არ ვიცით, აი სოლომონ მეფეზე საბიჭყიაზე მიდის ბევრად გიზა სამუშაოები, თბილისის ქუჩაზე დაიწყო ახლა და რა ვიცი, ანუ ერთად მაინც ქალაქის ცენტრი. არა, არა, პერიფერიაზეც მიდის ეს სამუშაოები და ნიკიას დაიწყება. ხო. არა, მე ახლა დაინტერესებული, რა თქმა უნდა, ძირითადად ჩემი სამაჟერი, მაგრამ ხედავ, რომ სხვაგანაც მიდის ეს ამ წვანე ყვავილი, აბსოლუტურად იქ არაფერი, არავითარი ინფრასტრუქტურა არ არსებობს. არ არსებობს წყალი, ღვარსადინარი. ანუ ყოველთვის ხარ სამაჟორტა როლში. ნაწილობრივ არის და იქაც უკვე დაიწყო სამუშაოები, ყველაზე რთული უბანი არის ხათაშორის, იმიტომ რომ რა კუთხით ამბობთ? იქ რო ესე იგი უნდა მოხდეს რაღაც პარალელურ რეჟიმში მუშაობა, რომ იქ რო დღევანდელი არსებულს შეუწყდეს წყლით მომარაგება, მთელი ის უბანი დარჩება წყლის გარეშე. ამიტომ ჯერ ახალი უნდა გაკეთდეს, გაიშვეს და მერე უნდა მოხდეს ძველის გაუქმება. არავითარ კანალიზაციები არ არის ბევრად. ქუთაისში მოსახლეობის 27% არაა კანალიზაცია 21 საუკუნეში. რაზე ვლაპარაკობთ? აი, ამ კუთხით რა შეძლეთ ერთი წლის განმავლობაში იგივე საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგების? აი, ქალაქის ცენტრში ეს პრობლემა არ არის, კანალიზაციის პერიფერიაზე არის. გორაზე საშინელი მდგომარეობა არის. ამ მხრიდან
ეხლა მეც ქალაქის ბუზურში ცხოვრობ, ერთ-ერთ ქუჩაზე, ჯიბლადის ქუჩაზე. Და როცა ძლიერი წვიმა იყო, მთელი მოსახლეობის სარდაფები ივსებოდა წყლით. Და მას შემდეგ, რაც თამარ მეფეზე დამატებითი ახალი ღვარსადინარი გაკეთა, მის მერე წვიმებიც იყო და აბსოლუტურად შალია ყველა სარდაფი ამას მოსახლეობა დიდი კმაყოფილებით აღნიშნავს. კი ბატონო, კაპიტანო ირმა, საკანალიზაციო სისტემა და სანიაღვრა ერთ-ერთი მთავარი დაპირება თქვენი, მე როგორც მახსოვს და თქვენ სამამრჩეველსაც, საკმაოდ ისეთი პრობლემა ამ კუთხით თქვენ სამაჟორდარო ოლქში ნიკეას დასახლებას გულისხმობ. აი რა ხდება ხა და თუ მოხერხდა ერთი წლის განმავლობაში მოგვარება რაიმე ამ კუთხით? სანიაღვრა წყლები და საკანალიზაციო სისტემა კომპლექსურად უნდა გაკეთდეს, მოგესალებათ, ნიკეა არის ქალაქის შემოსასვლელი, გზის რეაბილიტაციაც კეთდება, 7 მილიონი არის ამ კუთხით ჩადებული. ამიტომ დაიწყოთ გზის ტენდერი უნდა გამოცხადდეს, უკვე თანხა გამოყოფილია, ტენდერი გამოცხადდება და დაიწყება. რა შეხება მთავარ გზას? კაპიტანო ირმა, ისიც მინდა კითხოთ, ერთ-ერთ მაჩვენმა გამოკითხულმა რესპონდენტმა, რომელმაც სამწუხაროდ არის სურვა ტელეკამერის წინ ინტერვიუს მისცემა, თქვა, რომ ნიკეზე ამ კუთხით არის ძალიან ცუდი სიტუაცია, ანუ მთავარი მაგისტრალი, მთავარი გზა ნიკეაზე არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. არა, ჩვენ პირველი რაც გავაკეთეთ, ეს მთავარი გზა იყო ორმულები და ის ამოვავსეთ, ვიდრე ახალი გზის. ნიკეა პოლიკლინიკასთან მისასვლელი გზა დასახლდა და ამ წუთში თქვენს გაიგონებდით, ჩვენმა ოპერატორმა მოგვაწოდა ინფორმაცია, გიმნაზიის შესასვლელი გზა ასევე არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. პოლიკლინიკის გზა არის ეს პოლიკლინიკა და ანუ შეუხა მე 40 გიმნაზიაზეა საუბარი, ერთი და იგივე გზა არის. როდესაც გზის რეაბილიტაცია დაიწყება ერთიანად ეს ცენტრალური გზის შემოსასვლელის გაკეთება მთლიანად და შემდეგ ეს გზა ნიკეაზე თავისი გაზონებით იქნება ძალიან ლამაზი ერთ-ერთი საუკეთესო. ტენდერი უნდა გამოცხადდეს, უკვე თანხა გამოყოფილია ამ მიმართულებით, ველოდებით. ეს უბრალოდ ადგილობრივი თვითმართველობა ამ ტენდერს ვერ გამოაცხადებს, ეს უნდა გამოაცხადოს ცენტრალურმა და ჩვენ ველოდებით უკვე ამ საფხულსაც რომ გამოცხადდეს ეს ტენდერი. გზების დაწყებასთან ერთად პირველი რაც გაკეთდება, ეს იქნება სანიაღვრე და საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგება, იმიტომ რომ შემდეგ ისევ რომ არ დაჭირდეს ამ გზებს ხელთავიდან გადათხრა და პრობლემების შექმნა. თუმცა პირველი რაც გაკეთდა ახლა რომ ეს სანიაღვრე სისტემები და საკანალიზაციო სისტემები ერთიანად გაიწმინდა ნიკეაზე. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი და ეს ერთჯერადად არ ყოფნის, იმიტომ რომ არის ერთჯერადად მოხდა გაწმენდა, ხდება ხოლმე, მაგრამ მთლიანად მთელ სისტემაში მოხდა ერთიანად გაწმენდა. რა შეეხება სკვერებსაც და მისასვლელ გზებსაც, ესიც გაკეთდება, სკვერებიც უკვე. აი ერთ-ერთი თქვენმა მაცხოვრებელმა თქვენს ოლქში აღნიშნა ბავშვებისთვის გასართობი მოედანიც. გასართობი მოედანი ეს გაკეთდა რა მეთქვა და გასართობი მოედანი, ეს ჩვენ პროგრამა კორპუსი როგორც ვიცით გრძელდება, ეს იქნება თანადაფინანსებით ბინის წარმომადგენლები მოსახლეობასთან. რა თქმა უნდა, მერია დანარჩენს აღმასრულებელი ხელი. ანუ შიდა ეზობის კეთილმოწყობაც არ არის ამ ეტაპზე ნიკეაზე დაწყებული. ნაწილი კეთდება მთლიანად, ის მოთხოვნა რაც არის ერთიანად ვერ გააკეთებ ყველაფერს. ეს უნდა გააკეთდეს ეტაპობრივად და ჩვენ როდესაც ვთქვით რომ გააკეთდება, ერთ წელიწადში ყველაფერი გააკეთდება, ამის პირობას ვერავინ ვერ მიცემს, ვერცეთი ამომრჩეველს და ვერცეთ პერიოდში არ გაკეთებულა. როდესაც ვამბობთ 2-3 წლიან პერიოდში რომ შეიცვლება ქალაქი, უნდა გავიდეს ეს პერიოდი, თუმცა ამ ხრი როდესაც თუმცა ალბათ პროცესები უნდა დაიწყოს და მოსახლეობა და 7 მილიონი გამოყოფილია, უკვე ეს პროცესის დაწყება არის. როდესაც დაწყებულია 7 მილიონი გამოყოფილია ის თვითონ კონკრეტად. გზის და ეს სანიაღვრე პარალელურად გაკეთდება, სანიაღვრე და საკანალიზაციო სისტემაც ეს ერთობლივ კომპლექსში გაკეთდება. დანარჩენად რაც შეეხება არის კიდევ სტადიონების კეთილმოწყობა, სპორტული მოედნების კეთილმოწყობა, მაგრამ ამ ერთ წელიწადში ეს ყველაფერი ერთად ვერ გაკეთდება. ერთ-ერთი სპორტულ მოედანთან დაკავშირებითაც იყო შენიშნა, თუ არ ვცდები, იგივე პოლიკლინიკასთან, მე თუ ზუსტად ვიცი, არის სპორტული მოედანი, რომელიც ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, ესე ჩვენმა აკურატა. გაფუჭდა საფარი, რომელიც უნდა შევიძინოთ, შემდეგ აღმოჩნდა, რომ ცოტა არ არის ისეთი უსაფრთხო, როგორიც ჭირდება. მოზარდთაობას, ამიტომაც არის, რომ აი ამ მიმართულებითაც უნდა შევარჩიოთ ისეთი საფარით, უზრუნველყოთ სტადიონი, რომ შემდეგ არ დაზიანდეს ბავშვი და
იქ საპრობლემები არ გაჩნდეს. ამიტომ ამ კუთხითაც მიდის მუშაობა და ეტაპობრივად ესიც გადაჭრადია და არ არის ესეთი პრობლემა რომ არ მოგვარდეს. კარგით, რაც შეხება მე ერთი ინფორმაცია ძალიან მოხდა ქალბატონათოსაც მოუსმინა. ვიდა ინფორმაცია გავაკეთო მოსახლეობა შეიძლება არ იცის კანალიზაციის თემაზე საუბრობდა ძალიან სავარაუდო მდგომარეობაში ქალაქში თავრობა უკვე დაამტკიცა ეს საკითხი და 110 მილიონი ევროს სესხლი იღება სპეციალურად ქუთაისისთვის რომელიც დაიწყება სამუშაოები სადღაც 2016 წლის ზაფხულიდან უნდა დაიწყოს ეს თანხა იქნება გამოყოფილი მხოლოდ და მხოლოდ ძველი კანალიზაციის სისტემის რეაბილიტაცია, ახალი ქსელების გაფორმება და ღვარსადინარები. აი ამ ორი საკითხისთვის კონკრეტული მიზნობრივი სესხი არის 110 მილიონი ევრო, რომელიც ალბათ გაიცა ზაფხულში დაიწყება და საბოლოოდ გადაწყვეტს ამ პრობლემას. მე შეიძლება ცოტა ოდნავ გადაუხიო საკითხიდან და ინფორმაციის მიცემა მინდა ჩვენი მოსახლეობისთვის. აი ცეგეპატიტის პროგრამა როგორც მოგვიანებით ბატონო ძალიან ხო ხავტონოცაც მოусმინოთ თქვენს ოლქში რა ხდება ხავტონატო ასევე თქვენ ამორჩეველმაც პრინციპში თქვენ უფრო ხშირად გაგიხსენეს ასე რომ თქვენ და უნდა აღნიშნოთ ისიც რომ წინა საარჩევნო პერიოდშიც ჩვენ მაჟორიტარებს კითხულობდით ბატონო და თქვენ გვისმენთზე იყო ერთ-ერთი მაჟორიტარი კაი ერთ-ერთი გამორჩეული მაჟორიტარი რომელსაც ცნობდა მისი ამორჩეველი თქვენს ოქსაც შეეხება კაპიტანატო რა სიტუაცია რა გაკეთდა რა მოახერხეთ და რა იგეგმება ამ კუთხით ერთ-ერთი მოკალბატომა გთხოვა სადარბაზოს შესაძლოა დავიწყოთ იქიდან რომ 2014 წლის 15 ივნისს იყო არჩევნები 11 თვეა გასული თუმცა ერთწლიან შედეგს ვერ ვიტყვით მართალია ჩვენ თითქმის 11 თვეა რაც ვართ ხელისუფლებაში მაგრამ წინა საკრებულოს მიერ მიღებული ბიუჯეტი იყო და მოგეხსენებათ ჩვენ მოგვიწია 7 თვე მანძილზე მათ მიერ მიღებული და მათ მიერ გახარჯული ბიუჯეტის სქერა, მინდა გითხრათ, ვინაიდან დიდი რაოდენობა 90% ბიუჯეტის გახარჯული იყო და პრაქტიკულად წლის ბოლოსკენ აღარაფერი აღარ იყო. ასე რომ მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ხელისუფლება საქმის კეთებას შეუდგა 2015 წლის 1 იანვრიდან, მაშინ როდესაც უკვე ჩვენ ახალი ბიუჯეტი დავამტკიცეთ. ამით იმის მომენტი და ჯერ 5 თვე არის გასული და რა ერთი წელი რა შეეხება ჩვენს სამაშოული მერი ქალაქს ყავს არჩეული მერი მაგრამ შეიძლება ოჯახში იყოს უფროსი იყოს დიასახლისი მაგრამ იმ დიასახლის თუ არაფერი ექნება ფინანსი იმისათვის ოჯახს რამე შეძინოს და გაამრავალფეროვნოს სახლი დარჩება ისე როგორც დახვდა ამიტომ ას ჭირდება ფინანსი ქალაქ ჭირდებოდა ფინანსი ბიუჯეტი უნდა ყოფილიყო რომ შესაბამისი მიმართულებით ყოფილიყო ეს მოგეხსენებათ როგორც გითხარ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია წინა საკრებულო ბოლომდე თავის ლებამოსილების ბოლო წუთამდე პრემიებში, ხელფასებში და პლუს 300 მათი კოორდინატორების დასაქმებაში და ასე შემდეგ გასა ეს თანხები და ჩვენ ფაქტიურად დაგვჭა ცარიელი ბიუჯეტი. აქედან გამომდინარე ჩვენ ეს ამაზე არაერთხელ გვისაუბრია და მე ახლა ამას კარგი დაბა ხუთთვის რა შეეხება ჩემ სამაჟორიტარ უბანში საქმიანობას ერთი მამაკაცი იყო რომელიც საუბრობდა და ამბობდა აი ჩავინიშნე კიდეს საქართველოს ვერ ვითარდება უკან და უკან მიდის ნამდვილი პატრიოტები არ არიან და ასე მაცხოვრებელი ბუხაიძის ხოჩეს ბუხაიძის მაცხოვრებელია და თანაც როდესაც ეკითხებიან რომ იცნობ მაჟორტას არა არ ვიცნობ მე შემიძლია გითხრათ რომ ბუხაიძე არ ძალიან ხალხმრავალი დასახლება ესე იგი ამზირი და სანამ ეს ჩემი მეგობრები საუბრობდნენ მე დავთვალე დაახლოებით 42 შეხვედრა მაქვს წინა საარჩევნოთი გამარ თული ამავდროულად მე ჩემი საარჩევნო შეხვედრები მქონდა სულ მეგაფონების ფონზე ანუ ხმამაღალი ხმის რეჟიმით იყო რომ ანუ სახლშიც კი გაიგონებდა თუ გაგონება უნდა და მის შემდეგ რაც მაჟორიტარი გავხდი არ არსებობს კვირა რომ მე მათთან არ ჩავიდე და უამრავი პროექტი განვახორციელე ის ქუჩის კეთილმოწყობა იყო მოსახლეობასთან შეხვედრები სკოლები ბაღები ოღასკურას თემა ხო მუდმივა ტრიალებს ანუ თუ ვინმეს უნდა და გაგება გაიგებს მაგრამ თუ ვინმეს არ უნდა შეგნებულად ეს უკვე ხა ჩვენი პრობლემა არ არის უბრალოდ მე ერთი რამ მინდა ვიცო შეიძლება ვიღაცამ მართლა არ ცოდეს მე არ მაქვს თუმცა ალბათ გასაცილებელია ყველა მომჩევლის მაგრამ მე ნამდვილად მაქვს იმის პრეტენზია რომ
თუ კი ვინმეს ექნება უბრალოდ ენდომება ჩემი დახმარება და ვინმე ჩემამდე ხმას მოაწოდეს დღის და ღამის ნებისმიერ დროს მე მათთან გავშდები და ყველა იმ საყოფაცხოვრებო პრობლემებს რა მოვარდა ამ დრომდე რომ გვიწეს ამ დრომდე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის და ამას მოსახლეობაც აღნიშნავს ერთ-ერთმა ბატონმა აღნიშნათ კიდეც ერთი გოგო არის ძალიან ისეთი იმით ანუ მათუბანზე მე ვიცანი ეს ბატონი ვინც არის ეს არის ჯავახიშვილის მეორე შესახვევი სადაც ახლა იგება ასფალტის საფარი და ეს არის მართლაც მინდა გითხრა 10 წლეულების პრობლემა იყო მათ გზა არ ქონდათ და უკვე ეს გზა იგება და უფრო მეცაც გეტყვით როდესაც იქ ავედი როდესაც პროექტი იყო გამოცხადებული და დამტკიცებული უკვე და სამუშაოები მიმდინარეობდა ყვარსადენი არ იყო გათვალისწინებული და ჩემი ასვლის შემდეგ უკვე ცვლილება შევიდა პროექტში ანუ ყვარსადენის გაკეთება ანუ ამით იმის თქმა მინდა თუ რამ კეთდება ყოველთვის მათთანა ვარ და თუ კი მოსახლეობა აი იმ კეთების პროცესში საქმიანობის პროცესში რამ ხარვეს აღმოაჩენს მე მზადა ვარ უშუამდგომლო ადგილობრივ ხელისუფლებასთან ანუ მერიასთან და მათთან ერთად ეს პრობლემა მოვაგვაროთ ანუ ერთადერთი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის ახლა გითხარით არის ოღასკურას საკითხი მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია არანაკლებ კივნეულია ჭავჭავაძის პროსპექტი სადაც არის ხვარსადენის პრობლემა სადაც არის ну мне кითხა ეს არის ავტოსადგურის ბაზრობის მიმდებარე ტერიტორია სადაც მრავალსართულიანი შენების აშენებული корпуსია ну საცხოვრებელი არის რაღაც კომერციული корпуსი რომლის ხელმძღვანელობამაც ხელოვნურად ჩახერგა ღვარსადენი და პრაქტიკულად ოდნავი წვიმის დროსაც კი იტბორება ადგილობრივი ის ადგილები და ის მიმდებარე ტერიტორია და მოსახლეობას სარდაფებში შეძლებს და დაწყოს პრობლემა ნიკიასაც ქონდა როგორც ერთი სტუდენტმა ხელოვნურად მოხდა ამ ყვარსადენის გაჩაჭედვა. მე შესაბამის სამსახურებს ინფორმაცია მივაწოდე ყველაფრის გავაკეთებ იმისათვის, რომ მოსახლეობას ეს პრობლემა მოუხსნათ. ანუ ბევრი პრობლემები, ქსელებთან დაკავშირებით, ვიდეო თვალებთან დაკავშირებით, გზის საფარის მოწესრიგებასთან და რაც შეეხება თუნდაც იმ სადარბაზოებს, სადარბაზოებად როგორც ჯერმა მეგობრებმა ისაუბრეს არ თანადაფინანსებით, მე მათ ვაწვდი ინფორმაციას და თუ კი მათი სურვილია დავეხმარები თუ როგორ მოიძიონ ფირმა, რომელსაც პროექტს გააკეთებინები და შესაბამისად კი ბატონო, მადლობა. რომელიც უბანში არის. მადლობთ ქართლოიმა, სარდაფების ამოტუმვა კიდევ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, მე როგორც მახსოვს, წინასაარჩევნო თქვენ ძალიან ბევრს აუბრობდით ამასთან დაკავშირებით, ნიკიას დასახლებაში ამ კუთხით რა ხდება. ეს დათბორვა მესმის, რომ სანიაღვრე სისტემების პრობლემების ასე ვთქვათ, პრობლემებით არის გამოწვეული და თქვენ აღნიშნეთ წეღა რომ შეკეთება ერთად. რა შეიძლება დაკავშირდება სარდაფებთან დაკავშირებით მოსახლეობა ჩვენ წალგანალის წარმომადგენლობას უკავშირდებით და ისინი გვეხმარებიან. ანუ მოხდა ამოტუმვა. ამოტუმვა მაგრამ ეს არ ყოფნის იცით შემდეგ რთა განმავლობაში ისევ დგება ეს და ვინც შემდეგ მომართავენ ეს პრობლემა. როდესაც გაკეთდება სანიაღვრე წყლები და საკანალიზაციო სისტემა ახლა ჭები იმდენად არის ჩაშლილი და გასაკეთებელი იმდენად ბევრია ერთიანად წეღანაც აღნიშნე ამ სისტემის მოგვარება არის რთული და ვიდრე არ შეიძლება მთლიანად ერთიანად ეს სისტემა ორივე მხარეს ღვარსადენი და საკანალიზაციო სისტემა მანამდე იქნება ეს პრობლემა ბინებში. მადლობა ბატონო დაცო. ცოტა ისეთ რეჟიმში გვიწევს მუშაობა, მე ყველანაირად ვეცდები რომ თანაბარ პირობებში იყოთ. აღნიშნეს ჩვენი უმრავლესობის დეპუტატებმა წყალი, წყლის თემა, წინა ხელისუფლების დროს დაწყებული. არ ვიცი ზუსტად პერეფრაზირება რომ აღშემეშალოს. დიდი მადლობა, მე უბრალოდ თუ ნებას მომწევ, დიდი მსამზებრო. კი ბატონო. ეს ჩვენ თანამემამულეებს, იმ ოჯახებს, დაღუპული ოჯახის წევრებს ყველა ხალხს მინდა და იმ დედებს მინდა მადლობა გადაუხადო. ვიც ნამდვილად ის ახალგაზრდა ადამიანები აღზარდა, რომლებიც ახლა არც ხელისუფლების თქვათ ნებას ელოდებიან, არც ოპოზიციის ნებას არ ელოდებიან, მათ მაინცერ რომ საქართველოს მათ საყვარელ ქალაქს და ქალაქს ჭირდება დახმარება და აკეთებენ თვითონ რაც შეიძლებათ, ეხმარებიან ძალიან ამაღელვებელი არის ეს ყველაფერი და კიდევ ერთხელ ალბათ საქართველოს დაამტკიცა ის რომ შესაძლოა ესეთი ასე რომ ვთქვათ გასაჭირში ვარდები ჩვენ გვაქვს და შეგწევს იმის იმარი რომ გავაერთიანდეთ ერთობლივად შევდგეთ იქ ერთი და ბერი ნამდვილად ერთად იყო იქ არ კითხულობდა არავინ თუ რა პოლიტიკური მწაფის არის თუ რა პოლიტიკური შეხედულების გვერდი გვერდ არის მიჭები ახალგაზრდა გოგონებს ეხფარებიან ესეთი ჟესტიც კი გააკეთა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა დავით საგანელიძემ. უშინ დაანონსა რომ
ერთ-ერთი გარდაცვლილის ოჯახს, რომელიც იყო ნაციონალურ მოძრაობის აქტივისტი, ის დაეხმარება, მიუხედავად ამისა, ძალიან კარგი. Უბრალოდ თავის საკუთარი სასწრებიდან ჩვენც რა თქმა უნდა არ დავიშურებთ და თავის დროზე მე მგონი ესეთ კრიტიკულ სიტუაციებში არ ვასხოვებდით პოზიციას და ოპოზიციას. რა თქმა უნდა, ასევე პოლიტიკის მაღალ რანგზე ხარ. ხელისუფლების ვალი რა თქმა უნდა რომ დაზარალებულს უნდა გაუწოდო ხელი და ოჯახს უნდა მიეხმარო და კარგი იქნება თუ ეს სულისკვეთება გაგრძელდება დიდხანს, იმიტომ რომ ხალხის მოთხოვნა ნამდვილად აღარ არის ის რომ თქვათ ვინმეზე შური ვიძიოთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ესეთი შეძახილები ბუმერანგივით დაუბრუნდება ახლანდელ ხელისუფლებას და თუ კი ვინმეზე იძიებს იყო კიდეც არაერთი პოსტი სოციალურ სიტყვაში ვინმეზე საბოლოოდ იძიებს შურს ხალხი იძიებს ზუსტად ახლანდელ ხელისუფლებაზე, ამიტომაც უნდა მოხდეს ეს გაერთიანება ან თქვათ ხალხის მიმართ მეტი ყურადღება იქნება, მეტი კომუნიკაცია იქნება და ხელისუფლებაც არ იქნება ესე დაკომპლექსებული, იმიტომ რომ ჩვენ ოპოზიციას გულისხმობ დაკომპლექსებულს. მე ვფიქრობ, რომ ის შეცდომები თუნდაც განცხადებების დონეზე, რაც ამ ბოლო ორი დღის განმავლობაში ხელისუფლებას ემართებოდა, ერთგვარი კომპლექსიცაა, თუმცა ჩვენ მარატონ გამოვაცხადეთ და თქვა ყოველგვარი განცხადებებიდან სანამ ჩვენ თვითონ არ მივიღეთ თავდასხმა, ვიკავებდით თავს. მე მგონი საზოგადოება ამის მოწმე არის, მაგრამ უკვე ყოველ ზვარს რომ გადასცილდა ის შენიშნები უაზრო, ანუ მთის ესე რომ ვთქვათ მეწყერის წამოსვლა და ესეთი უხვი ნალექი, რომელიც ვთქვათ 100 წელიწად შეიძლება არ ყოფილა იმ მიდამოში, ესეც რა თქმა უნდა ნაციონალურ მოძრაობას ბრალდებოდა იძულებული დაპყრობით, რა თქმა უნდა რომ ჩვენც გვეპასუხა, ხო? და რა თქმა უნდა პასუხიც იქნება, თორე ამ შემთხვევაში არასწორია, რატო არ გაწყვეტია? ჩვენ რატომ არ ვაკეთებთ ელზა? ექსპერტების აზრი იყო, რამდენი ორნაირად გაყოფილი, თუმცა არა, ხელისუფლების აზრი იყო გაყოფილი და იმ ექსპერტებმა უნდა დადონ ზუსტად ეს დასკვნა. მე უბრალოდ გულწრფელად საუბრობ ეხლა, რომ ჩვენგან არ იქნებოდა ლამაზი ესეთი შენიშნები, იმიტომ რომ ჩვენ სხვა ხელისუფლება ახლა ამ წუთში არ აქვს. ჩვენ გვყავს ეს ხელისუფლება და ნამდვილად უნდა მიეცეს ამ ხელისუფლებას საშუალება, რომ ეს პრობლემები მოაგვაროს. ამიტომაც ეს პოლემიკა თვითონაც არ უნდა დაეწყო. პრობლემა, რომელიც არ უნდა ეცალოს ახლა ხელისუფლებას იმისათვის, რომ დამნაშავე იგი უგულავე ეძებოს ვთქვათ იმ ტრაგედიაში, რაც ტრაგედიაც თბილის ხთაწილად, ხო? უნდა იყოს მობილიზებული. ოპერატიულად უნდა პასუხობდეს იმ ზარებს და იმ ხალხის გაჭირვების მოთხოვნებს, რაც ესე იგი ახლა სატელეფონო კავშირით შედის თუ თქვენი, ესე რომ ვთქვათ, თანადგომით, ჟურნალისტების თანადგომით, უფრო მეტად ოპერატიულად დღეს ჩვენ უყურებთ, რომ ჟურნალისტები გვაწვდიან ინფორმაციას, ვიდრე ხელისუფლება. ამა თუ იმ პრობლემას. ამიტომაც ჩვენ ავიღეთ ეს ხალხი. და ეს არის პასუხი წლის ანგარიში და ხა დათო აკეთებს იმოვლენებზე კომენტარს, მაშინ მეც მომეცით საშუალება, რომ ეს გავაკეთო ვინაიდან ჩვენ შემოვიფარგლეთ სამძიმრი და გავანცხადეთ კიდეც, რომ მოდი დღევანდელ დღეს ნუ ვისაუბრებ ვინაიდან ქვეყანა გლოვს და ჩვენც ვიგლოვოთ. და არღის ამაზე ლაპარაკი. ბატონო, თქვენ თუ გეკნებათ სრულად? ამ პოზიციაზე რამდენი ზღიდათ ისაუბრეთ თქვენ, როცა თქვენ მოგეცემათ საშუალება და ახლა მე მგონი საკმაოდ დიდი დრო დაგიწფეს და არ გინდა თქვენ. არა, დათო, მე არ ვიცით, ეს არ არის მეთქი, მაგრამ გეუბნებით რა, იმიტომ რომ ვიცხელად საუბრობთ, რომ თქვენ ახლა მე რომ ამე მიდოდეს ხელისუფლებაზე თქვა, ხო, ვერ დამაკავებდი ახლა იმდეს ვიტყოდი აქ და ძალიან ბილად საუბრობ, მე მგონი და არ მოგავაღიზიანებთ ერთმანეთს, ნუ ჩავეჭრებით, გაცადეთ, ძალიან რაღაცები მოისმინეთ, ესეთი რომ შეიძლება არც მე არ შეამოვნებდა, მაგრამ გაცადეთ, ხო, მე მგონი და კი ბატონო, დაასრულეთ, ბატონო, დათო, ძალიან ხარ. დაასრულეთ და შემდეგ ხარ, ეს იქნება სრულად. Ну, მოკლედ აბოწუროთ ეს თემა ჩემთან. ყოველ შემთხვევაში თუ კი რამე კიდე შენიშნები არ იქნა, ამოწურულად ჩავთვალოთ, თუმცა ეს თემა რა თქმა უნდა ამოუწურავი არის, რა ანალიზ საჭიროებს. რა შეეხება წყლის პრობლემას ქალაქში, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი პრობლემაა. ეს პრობლემაზე თავარდაპირებას და თავარდაპირებას კოალიციის. მოდი მოკლედ ვიტყოდი მე ახლა ბატონმა თემურმა სწორად აღნიშნა, რომ ახალი წყალსაცავები კეთდება. უბრალოდ მე მინდა ჩემს კოლეგებს, უმრავლესობის წევრებს ვკითხო, თუ კი გაქვთ თქვენ ინფორმაცია რა პროექტით კეთდება ეს ახალი ესენი წყალსაცავები და რა დროს დაიწყო, რომელი დონორი აკეთებს ამას?
და რომელი ხელისუფლების დროს დაიწყო ეს პროექტი? რატო გეღიმებათ ქავტონათ ოპასუხეთ? არა, მე როგორც მაქვს ინფორმაცია ამაზე, ქალაქის მერმაც რამდენჯერმე გაცაპასუხე, რა თქმა უნდა, მოძრაობა ასაკისთან დაკავშირებით დაწყებული იყო წინა ხელისუფლების დროს, მაგრამ რაც უშუალოდ კონკრეტული არის ხელშეკრულებების დადება, ვინც შეასრულოს ეს სამუშაო, თანხის დამატება და ასე შემდეგ მოხდა. მეცაც გეტყვით, რომ დაგვიანებული აქვს თქვენ ხელისუფლებას, რომელიც ფაქტიურად 3 წელიწადი არის უკვე ხელისუფლებაში, ამ ხელშეკრულების გაფორმება დაგვიანებული აქვს. იმიტომ რომ ეს პროექტი გაცილებით ადრე უნდა, იმიტომ რომ თქვენი როდის უნდა დასრულებულიყო ბატონო? თქვენი არა, თქვენი წარმოდგენით, თქვენ როგორ გონიათ რომ ერთი წლის მოსულები ხართ, თქვათ ხო? მაგაზედაც კიდე გავაკეთებ ახლა კომენტარს. ერთი წლის მოსულები ხართ თუ რამე წლის მოსულები? ერთი წლის მოსულები ხართ და ორი წლის თავზე გინდათ უთხრათ მოსახლეობას რომ ის პრობლემა, წლის პრობლემას თქვენ აგვარებთ ორი წლის განმავლობაში? და მანამდე არაფერი არ იყო გაკეთებული. კიდე არის საჭირო რომ დავთავდეთ. მანამდე არაფერი არ იყო თემურ გაკეთებული? თქვენ იცით რომ ავტოქარხნის ძალიან ბევრ უბანში, ვაკის უბანშიც, სულხან-საბაზეც 24 საათიანი წარმომარაგება ეხლაც არის გარკვეულ უბნებში ქუთაისში, ხო? მინიმუმ 12 საათიანი წარმომარაგება არის უმრავლესობას უბნებში და სანამ ჩვენ არ მიერჩვევით, ხო? აი ესეთ სტილს რომ თქვა წენა ხელისუფლებასაც უნდა დაუფასო, თქვა რაღაცები, არაფერი ქართველებს ჩვენ არ გამოგვივა რა, არც ამ ქალაქში არ გამოგვივა და არც ამ სახელმწიფოში რა. ეს კულტურა ჩვენ უბრალო ამორჩეველს ვთხოვთ, რაღაც პოლიტიკური თქვა ეს სურვილი გვაქვს რომ პოლიტიკური კულტურა ჩამოყალიბდეს ამორჩევლის დონეზე, ჩვენ თვითონ პოლიტიკოსებს არ გვაჩნია ეს კულტურა რა და მარტო საკუთარი ესე რომ თქვა თავის დიდებით და ესე რომ შექებით ვართ დაკავებული ძირითადი მომენტები. თუ კი რამე პრობლემა მოხდება, იმწუჩი ვეძებთ, თქვა ვის შეიძლება დავაბრალოთ ამ პრობლემის არსი, ან ამ პრობლემის თქვა ესე რომ წარმოშობა. ბატონო, რატომ აღნიშნა რომ ერთი წელიც არ არის? თქვა შენიშვნა ქონდეთ? მე უბრალოდ მაშინ აი იანვრის შემდეგ ხალთან დაკავშირებით დასრულების შემდეგ ერთი შენიშვნა მინდა, აი უბრალოდ ლოგიკურად ვკითხოთ ქუთაისის მოსახლეობას, როგორ მოხდა ის რომ 2012 წლის არჩევნების შემდეგ, როდესაც ცენტრალური ხელისუფლება შეიცვალა, როგორ აირჩიეს ჯერ ბატონი დიმიტრი კოპალიანი ოცნების კანდიდატი მერის მოვალეობის შემსრულებლად, შემდეგ კოტელომიძე იგივე მოვალეობის შემსრულებლად, როგორ მიიღეს თქვათ ნაციონ ბატონო თემურ, თქვენ ციყავთ ერთ-ერთ სამსახურის უფროსი და სამსახურის უფროსის რანგში იყრიდით კემპს, ესე რომ ვთქვა, თქვენ ხომ არა გაქვთ ახლა იმის პრეტენზია, ხო ნაციონალებმა დაგნიშნეს თქვენ სამსახურის უფროსად? ანუ ჩვეულებრივად ნაციონალება გამომიშვეს. ხო, ნაციონალება გამომიშვეს, ხო? ანუ მაგას გიხსენებ მე, რომ ფაქტიურად თქვენ იყავით ხელისუფლებაში. ეს 3 წელიწადი არის საკრებულოში და თქვენ იყავით ხელისუფლებაში და რა შეჭirdებათ რომ მოსახლეობა შეიყვანოთ შეცდომაში? რა შეიძლება არ შევდივარ თქვენთან პოლემიკაში, არ შევდივარ პოლემიკაში. მე რომ შევდივარ ბატონო ნათო, გიპასუხებ ძალიან მოკლედ. კი ბატონო, უპასუხებ. ქატონო ძალიან არ მინდა დათოს ახლა ამ საკითხებთან დაკავშირებით, ძალიან გამოყვე და წარსული გავახსენო, მაგრამ კიდევ არც ვიტყვი რომ ზუსტადაც 21 კაცი ჩევიდნენ 2010-ის ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებით ხელისუფლებაში, შემდეგ ვისაც წავიდა პატრიოტებში წავიდა ცნება დაიწყო, თუ ვინ იყო ისინი მათ ხელოვნურად. მადლობა, უშხალეთ იმ ხალხს თქვენ, თორე მე რასაც ვეტყვი იმ ხალხს მე ვიცი, ხო? რასაც ვეულები თორე მე ხა არ ვაგებ იმაზე პასუხს, მე სადაც ვიყავი ნატო იქავარ და იქნები ყოველთვის რა, მე პოზიციას არ შევისწრა. შენ ეს გამოსთან კიდე წინა გაქვს და ჩასაბარებელი გაქვს? რა გაქვს? შენ ეს გამოსთან კიდე წინა გაქვს და ჩასაბარებელი გაქვს? ძალიან შენი საკრებულოს ვადის ამოწურვის პერიოდში ეს ცენტრალური ხელისუფლება უკვე გარანტიას გაზო აღარ იქნება ხელისუფლებაში და აი შენ რომ დაგები არჩევანის წინაშე, მე რომ ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებ, თორემ მე უკვე მივიღე ეს გადაწყვეტილება. დათო, ერთი რამ და არავის არ დაუძალია. ძალიან კარგად ვიცით საზოგადოება და გადავიდეთ ბატონის სამსახურში. ვინ იყო წინა საკრებულოში და ძალიან კარგად ვიცი ვინ სად არის დღეს. ან გადაბრალება რომ თითქოს ოცნება იყო ხელისუფლებაში, ეს არასწორია. უფრო მეცაც გეტყვი, თუ კი ჩვენი ხელისუფლება იყო, მაშინ ისინი ნაციონალების კოორდინატორებს არ დაურიგებდნენ თანხებს და სოციალური დახმარებით რომ გადახედავთ, ძალიან კარგად ნახავთ თუ როგორი სუყე დახმარებები აქვთ მიღებული წინა
კოორდინატორებს ნაციონალური მოძრაობისას. კოორდინატორებს უნდა უნდათ. 2000-ლად შეგიძლიათ ხარ. სადაც მოაჩინა ეს კოორდინატორები? კანდიდატო, მაშინ საკრებულოს ხდომაზე წარმოგიდგენ მაგას, ანუ ამას გეუბნები რომ ჩვენ დასას მივიდეთ. არა, უბრალოდ დოკუმენტალურად მე არასდროს არ ჩვევია, ანუ დოკუმენტის გარეშე საუბარი, ანუ დოკუმენტალურად წარმოვადგენ და რა შეეხება წყალთან დაკავშირებით მე ძალიან კარგად მახსოვს. 2000-ში ახლა შეგვიძლია ჩვენი საარჩევნო დახმარება ან ხელფასი არ დაიწება. საკრებულო ვერ აწევს მაღაზე ხელს. ხო და ეს უნდა იცოდე, ხო? მე მაშინ ამიხსენე როგორ აძლევდა კოორდინატორებს შოთამურგულია ხელფას და მატერიალურ დახმარებას. ეს ამიხსენე ახლა. შოთამურგულია სამსახურის უფროსები მაშინ ყველა ერთეული გამონაკლისის შოთამურგულია რატო აძლევდა სამსახურის ნაციონალურის კოორდინატორებს უფროსები ვინ დათო? ვინ იყო წინა სამსახურის წინა? ანუ შეთამურგულეს ხელმოწერით ხდებოდა კაპიტანატო ამ და სამაროდ ვერ მოხდებოდა. ნიტომ არის, აი აბსურდია რატო შეიძლება ხო რა, აბა მაშინ კოტალომიძე აწერდა მაშინ ხელს გამოდის. ნიტომ კოორდინატორების საშუალებაში აი რა საზოგადოებამ არის ჩიქი. აი მაშინ თავდა დაერწია კარტონი ნაციონალური მოძრაობის კადრები და სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ და აძლევდა ბურბულია ნაციონალური კადრები ხელფასთან დახმარება. ნაციონალები რჩებიან თანამდებობებზე. აი კარგი კი ბატონო მადლობა. მადლობა ინტერაქტიული შედეგები ამ დროისთვის გამართლა თუ არა თქვენი მოლოდინი თვითმართველობა მაყურებლის 53%-ისთვის გამართლდა მოლოდინი 57%-ისთვის არა. ბატონო სამსონ, გეღიმებათ თელეგადაცემის განმავლობაში არაერთხელ შევატყვი რაღაც არ მოგწონთ. თქო როგორც რიგიცი ქუთაისელი, თუნდაც თქვენი უბნის ამომრჩეველი, შესაძლოა თქვენ არ მი ლოგიკურად არ მისცემთ არ დაუჭერდით ხარს, მაგრამ აი რა პროექტები თუ რამე გაკეთეთ თუნდაც თქვენს უბანში? პირველ რიგში ალბათ სამზინას მის შეუძლებელი მაშინ აქვს იმ საზოგადოებას მომავალ სხვა შემთხვევაში ვერც საზოგადოებად შევგებით, ვერც გამოვიდეთ და ვერც მომავალი ვერ გექნება და ამდენადაც უფრო დიდი ერთობა იქნება ამ ტრაგედიის ირგვლივ, ვიტუკეთესია ჩვენი მომავლისათვის. ჩვენ ამდენადაც ტრაგედია მოხდა, უნდა ვიბლოთ ნებრივია და უნდა ვიფიქროთ მომავალს. კი ბატონო. რაც შეეხება შეფასებებს ერთიან საქმიანობის, უმრავლესობა სამახოდ აქვს ის საკითხები და დანაპირებებშიც კი ის საკითხები იყო, რასაც ნაციონალური მოძრაობა მთელი ამ წლების განმავლობაში, 9 წლის განმავლობაში პირდებოდა, უბნებოდა და ფორმით აკეთებდა კიდევაც. სამივე მაჟორიტარს, როდესაც უსმენ, მთავარი მონაპოვარი არის გარკვეული გზების რეაბილიტაცია და რაღაც გარკვეული ღვარსადენის. იმენ რამდენადაც მე მინდა შეგავსო ბატონებო, რომ ადგილობრივი თვითმართველობა თავის ფუნქციონირებას დაყოფილია და საკრებულო, ანუ საკანონმდებლო შეიმუშავებს კანონებს აღმასრულებელი აღასრულებს. იმის თქმა რომ ხალხთან კოორდინაციაში კარგად დახარ და თქვენ ცდილობთ მათ გაუკეთოთ, თქვენ საკანონმდებლო დონეზე უნდა უზრუნველყოთ მიმართულებები, დარჩენ უნდა გააკეთოს პატრიციონმა აღმასრულებელმა. მე თუ მკითხავ მაჟორიტარების ინსტიტუტი იმ ქვეყნებში, ევროპის ქვეყნებს გადავხედოთ, სადაც ყველაზე კარგი სიტუაციაა თვითმართველობებში, არსად მაჟორიტარები არ არის. იქ არის პროპორციული სიები, იქ არის საკანონმდებლო ორგანო კლასიკურად მუშაობენ იმ მიმართულებებზე, რაც უნდა აღასრულოს. კი ბატონო, გისმენთ. არსებობს მაჟორიტარი და არსებობს საკანონმდებლო ორგანო. რატო ერევი რა?
Teli თვითმართველობა მიჩერებულია ცენტრალურ ხელისუფლებაზე, როგორი კეთილინებელი იქნებოდა ყოველი ახალი ტრანსფერის დროს ჩვენ ვისმენთ, რა კეთილია ჩვენი ხელისუფლება, ცენტრალური ხელისუფლება, გამოგვიყო ტრანსფერი და გიხაროდეს მუშაო წამებულო, ხვალ გექნება შენ ბედნიერება. გამოდიო შენ ბედნიერ საქართველოს. ძალიან ხოთ რა. არცეთი დანაპირები თქვენს ხელისუფლებას არ შეუსრულებია სამწუხაროდ და საუბედუროდ. თქვენ კი არ აგირჩიეს ხელისუფლებაში, როიცოდი. აირჩიეს ივანიშვილი ისევ, იმიტომ რომ პიარი იყო ქვეყანაში, რომ ნაციონალური მოძრაობა თვითმართველობებშია, ისინი გვიშნიან ხელს და თუ ესენი არ იქნებიან, ბედნიერება იქნება ამ ქვეყანაში და ზუსტად იმ მესამე წელია წელს, როდესაც ჯიბეებზეც უნდა დაგთხოვოდა, უფრო კარგად დაგვეთყო ჯიბეებზე, იცედაც არ ქონდა ამათი ნაციონალური მოძრაობის შემხედარე. თქვენ კიდევ უფრო გაუბედურეთ ეს საზოგადოება, არა სამწუხარო რეალობა, მე არაფერს არ ვიგონებ, კარგი იქნება თუ გაივლით იმ ხალხთან ერთად, მარტო ჟურნალისტები და ამბობ რომ ხშირად დავდივარ, არ მგონი ასეთებილად, როდესაც არჩევნების წინ ხვდებოდნენ, ისეთებილად ხვდებოდნენ დღეს, დამეწმუნეთ, ამით ალბათ მარტო თავს დაკპატი ექსპერიმენტად გავაკეთე, ერთობლივი გასვლა გავაკეთე, ბატონო მე მზადავარ თქვენთან ერთად გამოვიდეთ, თქვენი დაცნობა მოიცეს ამეთი, არ დაკჭირეთ, კარგი, ქაპტონი ირმას აქვს რაღაც შენიშვნა თქვენთან და გისმენთ ქაპტონო ირმა. არა, საინტერესოა სახელმწიფო მოწყობა როგორ უნდა იყოს, ძალიან კარგი ლექცია მივიღეთ ახლა თუ ამას ლექციას დავაკმაროთ. საარჩევნო სისტემა. ხო, მაჟორიტარო სისტემაზე საუბრობ და გავხმარდა. რაც შეეხება თუ დავბრუნდებით დღევანდელ რეალობაში, არსებობს მაჟორიტარები, არც არსებობს პროპორციული სიდგასული დეპუტატები, რომელსაც აქვს თავიანთი უფლება მოვალეობები. საკანონმდებლო სისტემას რაც შეეხება გამორჩეულა ჩემზე მეტი უფლება მოსილი. რა უფლება მოსილება გქონდა ჩემზე მე? მე თავს ვგრძნობ როგორც მაჟორიტარი, თქვენ თუ გრძნობთ. მე რა გავა? აი ვიქა. არა, მე არაფერი არ ამბობ. რომ კანონში გიწერიათ რომ სამსონი გუგავს ან ჩოლებრი ვიგით პროპორციულ დემოკრატიულ მოსილება გქონდა. მე ერთი წუთი მე. არა, მე თქვენ აგეუბნები თქვენზე მეტი გვაქვს. ჩვენ ვართ პასააკრებულოს დეპუტატები. მე როგორც თქვენ კარ გახვიდეთ საზოგადოებაში. რა თქმა უნდა. მოიცა რატო გიყვეთ მე? მე მე გიქხარ მონაკე. ალბათონო ირმა მე თქვენ გარგით ამ წუთში გვაქვს რეალობა რომ არის მაჟორიტარები კი ბატონო არ გამთავრებინეთ შეიძლება დაასრულოთ ჩვენ დღეს ცხოვრობთ რეალობაში სადაც არის მაჟორიტარი დეპუტატები და პროპორციული სიით გასული დეპუტატები საკრებულოსი რომელთაც გააჩნიათ თავიანთი ფუნქცია მოვალეობები საზოგადოების წინაშე ის რაც ჩვენ რომ საკრებულო უნდა იყოს კანონშემოქმედი ჩვენ ეს არ დაგვიწყებია დიახ ის კარგია ესე თუ შეიძლება ხო ადგილობრივი თვითმართველობის დონეზე რომ შემდეგ ბიუჯეტის განკარგვასაც მივაქციოთ ყურადღება რამდენად მიზნობრივად იხარჯება ბიუჯეტი მაგრამ როდესაც მაჟორიტარი ვარ და მოდის 1500 მოქალაქე არის ჩემთან მოსული რაც მე ვარ მაჟორიტარი პლიუმა 300 ემატება ყოველ პარასკევს მე მუნიციპალიტეტში მაქვს შეხვედრა ჩემს ამომრჩეველთან ამის გარდა 20 შეხვედრა საჯარო გაკეთებული მაქვს
საზოგადოება ითხოვს, მე ვერ ვიტყვი, რომ სასწაულებს გავაკეთებთ ჩვენ ამ ერთ წელიწადში და ჩვენ სასწაულებს მოვახდენდით, მაგრამ ის პრობლემების დახარისხება ხომ მაინც მოხდა, რომ რა არის პრიორიტეტი? ნაგავ საყრელი გადადიდანეთ და ეს პრობლემა აღარ არის. არა, ერთი წლის შემდეგ მოხერხდა, როცა მე მაჟორიტარობის კანდიდატი ვიყავი, მაშინაც უკვე დახარისხებული ხონდა. მე არ დავდიოდი ყველა იმისათვის, რომ მოჩვენებას ავიწყო. არა, მე არ მითქოს, რა თქმა უნდა, დადეთ. ახლა ერთი წლის შემდეგ, არა, ერთი წლის შემდეგ მოახდინეთო დახარისხება. მე მანამდეთაც დახარისხებული მქონდა, მაგრამ ერთი წელიწადი არ არის ის დრო და არც ისეთი უხვი ბიუჯეტი გვაქვს, რომ ყველა პრობლემას ერთდროულად მოევლოს. ამის თქმა მინდოდა და ის რომ დღეს რომ მაჟორიტარი ვარ, რა ქნა ხარ თავზე, ნაცარი დავიღალ და ის ვიღაცა სურვილი არავის არ აქვს, ვიღაცა სურვილი გაუჩნდა მაჟორიტარული სისტემა და ჩვენ ყველა მაჟორიტარმა დავიხუროთ ხუდი და რადგან არა ხატარმა ეს არ იყო და ეს საკანდელო დონეზე უნდა შეიცვალოს თორე მე აკადემიები ახლა იმა უარი თქვით არა, ძალიან ხო, ჩვენ დავაუბრუნდეთ ეს თვითმართველობა ვერ შედგება პრობლემებზე. არა, საკუთარი ქონება, საკუთარი ფული გასაგებია. ისი უმიდებულესობა ფული გასაგებია. რომელზეც მიჩერებული ვარ ცენტრალურ ხელისუფლებაზე. ამდენად თვითმართველობამ ზუსტად ჩვენ საკრებულომ უნდა დავჯდეთ და ინიციატივები დიდი ხანია ვიძახი. ვიფიქროთ, გამოვათავისუფლოთ თუნდაც ინფრასტრუქტურიდან თანხები, რომელიც ასე აუცილებელია. გარდა გადაუდებელისა, რომელიც გადახურვა შეეხება და ადამიანის სიცოცხლესთანაა კავშირში, გარდა ამისა, გამოვათავისუფლოთ თანხები, თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელიც დაასაქმებს ადამიანებს, რომელიც გაუჩნდეს შემოსავალ ბიუჯეტს, რომ იმ ბიუჯეტიდან შემდეგ კარგად მოხდება სოციალური მომსახურება. ძალიან ხო, კიბეთ რომ დაასრულებინეთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ ამი მართულები რა ტექნოლოგიურ ხას კიდულობს, რა გიქნით ჩვენ? ერთი წამი. თქვენ არა, რომ ინფორმაცია მოძინებაზე არის. მე ბატონო სამსა, თქვენ არა, როგორც ეს ინფორმაცია კაპიტონ ერმამბოს რომ მიდის ამ კუთხითაც. რა, რა. აი, ასე არის ინვესტიციების მოზიდვასთან დაკავშირებით. ჯერ რომელი შემოდის სერიოზული ინვესტიცია გვაქვს რაიმე ქალაქში? არა, მიდის მუშაობა, ეს ასე არ არის, რომ დაუძახო, ჩვენ ვართ საომარში. აი, მაგრამ როგორ არა, მე ერთი რამე მინდა გითხრა მეგობრულად, ხო მიცი, რომ აი თქვა თქვენს მიმართ როგორ არა, პირობულად გასწავლეთ, რომ თქვენ კი არ გიყენებთ ვინმე პრეტენზიას, ერთი წელიწადი ხარ, თქვა ირმა პეტრიაშვილი საგრებულოს წევრი, მაგრამ ამ გუნთან ერთად რომ მოხვედი და ეს გუნდი არის სამი წელიწადია ხელისუფლებაში. ანუ შენ უკვე პასუხისმგებელი ხარ. იმ სამწელზე და მას გაკეთდა ამ სამი წელიწადი. შენ ერთი წელიწადი თვითმართველობაში ვარ, ახალ ამ გუნთან ერთად ხარ, იმ სამწელზეც უნდა გაიზიარო ეს პასუხისმგებლობა. ბატონო და თუ ბიუჯეტთან და კანონებთან თქვენ პასუხისმგებლობა ძალიან გთხოვთ. მე უნდა ძალიან მოწვე. ახლა ხომ არ დავიწყებთ იმით, რაც გაკეთდა ერთი და იგივე, ხომ არ უნდა ვაყვედროთ ამ საზოგადოებას, რომ კარგი გაკეთეთ ჯანდარი უნდა გიპასუხოთ ბატონო. ამაზე მართლა მოგიწევთ, როდესაც იურიდიული პასუხის გაცემა იურიდიულად, არის რომელი ხელისუფლება მოვა და როგორ მოვა, მაგრამ ვიღაცა 6 მილიონი ნაშთი, რომელიც წინა 2014 წლიდან მოყვება, რომელიც დამალული არის და არ არის ასახული. ეგეთ შემთხვევა ქუთაისის თანამედროვე ისტორიაში და ქუთაისის თანამედროვე თვითმართველობა, რაც კი არსებობს, არ ყოფილა ჯერ, რომ ნაშთი დამალული იყოს. ნაშთი აქ დამალული და 6 მილიონი გაწერილი არ არის დღემდე. რაღა დამალულია, ნაციონალური მუზეუმი თუნჩეს დამალული არ არის. დამალული თემურ იმას ქია, რომ გაწერილი არ არის. გაწერილი და ქალაქის 6 მილიონი არცა თქვენ მაგრამ პასუხი. არა, არის ეს. მე არ გამოხელებული. არა. საკრებულოს და არა, თემურ, არ არის პასუხი. საკრებულოს და არა, პასუხი თემურ, იმიტომ რომ პასუხიც რა იქნება? შავი თეთრზე რომ ანახებ სად არის ეს 6 მილიონი. სად არის? მანახეთ დოკუმენტი სად არის? დოკუმენტები ეს არის. არ არის მაგრამ ნახსენები და ეს უბრალოდ პასუხია იმაზე რომ ნატო რო ამბობდა წერა რომ გაპარტახებული. ანუ 6 მილიონს ესენი უკვე ფულს აღარ ფლიან, ხო? ესე გამოვიდა. კარგი, შეიძლება უპასუხოთ. კი, უპასუხოთ. ანუ მოდი დავიწყოთ იქედან. ახლა ბიზნესს ეს როხა რა ქვია 6 მილიონი აფული ახლა მაგრამ კარგი რა, არის. ზესუზერას ფული არის ალბათ. კარგი, კამშვიდით ახლა. გისმენთ კაპიტანო. მე ერთ რამეს ვიტყვი. მე როდესაც თქვენთან ეთერში მოვდიოდი, თემა იყო ერთი წლის ანგარიშის შეფასება.
ჩემი ოპოზიციონერი კოლეგები ამის გარდა ყველაფერზე ლაპარაკობენ. ბიუჯეტი თქვენ ახსენეთ ხო? ანუ ბოდიში ხი არა, მე ვთქვი, თუმცა მე რა გავაკეთე იმასე ადგილობრივი, მაგრამ მაშინ როდესაც ერთი წამი, კარგი ძალიან. კი ბატონო, ანუ ერთი წამი გასახსენებელი, ისმეთი რა უნდა თქვა? ბევრი მაქვს გასახსენებელი, იმიტომ რომ თქვენგან განსხვავებით მიუხედავად იმისა, ოპოზიცია ხართ და მე ხელისუფლება ვარ, რაც არ მომწონს საკრებულოს ხდომაზე, ჩემს მოსაზრებას საკრებულო თქვენგან განსხვავებით ეხლა. ნუ გადავხედოთ საკრებულოს ხდომებს, არ მინდა მაგაზე ლაპარაკი. კარგი, ამით იმის ხმა მინდა, ეს როდესაც ჩვენ აქ მოვდიოდით, იყო ანგარიში ჩაბარება. ჩემი ოპოზიციონერი კოლეგებისგან მე ანგარიში ვერ მოვისმინე. ბატონი სამსონი ამბობდა, რომ მაჟორიტასაც და პროპორციული სიით გასულსაც გვაქვს ერთნაირი უფლებები, მოვალეობები. კი ბატონო, მაშინ თქვენ მითხარით მე თქვენ როგორც უმცირესობის დეპუტატებმა რა გააკეთეთ, ვისთან მიხვედით? მე როდესაც ვიყავი ოპოზიციაში, კვირა არ გავიდოდა, არ მქონოდა ბრიფინგი, პრესკონფერენცია მოსახლეობასთან შეხვედრები სასამართლო პროცესები. ამ ხნის მანძილზე ერთი დოკუმენტი მაჩვენეთ, რომელ ქუჩაზე მიხვედით, რომელ ადამიანს შეხვდით, ვისთან გააკეთეთ ჩართვა, აგერ ტელევიზია იქნება ამოიღოს, აი მაშინ დაგიჯერებთ, რომ ზედაპირულად იცი რა არის, რომ ინგრევა ქვეყანა, ყველა შეუძლია, რომ შენდება, ყველა შეუძლია. მე წეხარ თქვენ პასუხი არ გაგეცით ერთი მარტივი მიზეზის გამო, დოკუმენტები არ ამაქვს მეთქი, მაგრამ დოკუმენტი როდესაც მექნება, აი ამ შემთხვევაში მოარა დაგმესამთა ძალიან გთხოვთ, მე ვიღებ ამ საყვედურს, ნებისმიერ ბრიფინგს გადავიღებ. ოპოზიციაში რო იყავ, ერთი ოპოზიციაში რო იყავ, ბრიფინგს ვისთან აკეთებ? თქვენი ხელისუფლების არ და ვისთან აკეთე? ანუ შეკრიბავდი ერთ 10-15 მოსახლეობას, რა თქმა უნდა. ტელევიზიაში ხო არ გაჩვენებდა? შეთვითო ხო არ გაჩვენებდა? ა გაჩვენებდა. კი, ტელევიზია არა, ბოდიში არა, ერთი წამით ეხლა სიუჟეტების სახით ყოველთვის გადიოდა და მე ბრიფინგებზე ყოველთვის გადიოდა, თუმცა ეთერში არ გვეძახდნენ, ეს ყველამ იცის, მაგრამ სიუჟეტები ყოველთვის გადიოდა და აქ არის ეს ტელევიზია. ძალიან არქივი ჟურნალისტების საყურებს მოერიდეთ ჩემს ეთერში. ხდომებს მე გიჩვენებით, ერთად გადავიხედა. თქვენი გაკეთებული განცხადებები და ჩემი გაკეთებული განცხადებები გავიანალიზებ ერთად. არაერთხელ გითხარი, ორმაგი სტანდარტები თამაშ, როდესაც კრიტიკული სიტუაცია, მაშინ ხელისუფლების მხარეს აღარ, მაგრამ როდესაც გჭირდება პოპულარობისთვის რაღაც თემის აწევა, წევ თემას და ამით თან აფიქსირებ, რომ ჩვენ აი უნივერსალური უმრავლესობა ვართ, განსხვავებული აზრიც გვაქვს და მე თანხმებით კიდევაც ერთმანეთს გახსოვთ თემაზე, მე ხომ აიგდება ერთ ხდომაზე და შეგასენებ. მე ამ თემასთან დაკავშირებით ხალბატონო ეზა, შეიძლება მე და ბატონი სამსონი დავხსოვთ პირდაპირ ეთერში ესე და ჩვენ ვისაუბროთ. სამწუხაროდ მე ამ ფოტოს ესეზე მასაც ვერ გავცეთ აუცილებლად. აი მართლა მინდა რომ ჩვენ დღეს რისთვისაც აქ მოვედით, შევაჯამოთ, რა გავაკეთეთ, რა სპირდებით და არა ის რომ დღეს ვილაპარაკოთ იმაზე რომ თითქოს და იქცევა ქვეყანა. დაქცეული ქვეყანა დასრულე, ძალიან გთხოვთ, მადლობთ. ხა ძალიან მოკლე კომენტარი. საზოგადოების კმაყოფილების დონე მაღალია? ვერ იქნება. იმიტომ რომ საზოგადოება ყოველთვის ითხოვს მაქსიმუმს და ნამდვილად ასე არის. საზოგადოება არასოდეს არ არის ხელისუფლების კმაყოფილი და მინდა გითხრათ, როდესაც საზოგადოება ხელისუფლების კმაყოფილი იქნება. ერთი წამი, არც ხელისუფლება არ უნდა ჩავარდეს თვითშავოდილებაში. ხანდათ, შეგიძლიათ უპასუხოთ რა კონკრეტულად ასეც შეკითხება? ზედაპირულად გიკითხავთ. გამოვიდა იმ სიდუხჭირიდან. რაიმე ინფორმაცია მაგასთან დაკავშირებით? ჩვენ გვაქვს ინფორმაცია. მე მაქვს ინფორმაცია. იძულებული ვარ ეცერი გავუშვა ბატონეს სამსონ, ბატონეს სამსონ. გასთან დაკავშირებით. რა დაკითხარ? რამდენი სამუშაო ადგილში იქ? თქვენ სამაჟორიტარო ოლქში. ხო. რამდენი სამუშაო ადგილში? მე რა კიდევ რა? რამდენი გავუშვა? არა, არა, ძალიან ხო დაგეთრეჟიმში ვერ ვიმუშავებთ. ერთი წამი კიდევ რა? იძულებული ვიქნები ეთერი გავთიშო და ბატონო სამსონ, არ გადის თქვენი კიდევ ეთერში? რამდენი გავუშვა? მე არ გადის ეთერში. სიბატონო. ეთერში არ გადის. ბატონო სამსონ, ძალიან გთხოვთ, ხმა ეთერში არ მომისმინეთ. ბატონო, ეთერში არ გადის თქვენი ხმები არც ერთი. ძალიან გთხოვთ.
ძალიან გთხოვთ, ნუ გაგვდით იძულებულს ეთერი გავთიშობ შვიდ რეჟიმში. შეგლეთ უპასუხოთ, ბატონო, ბატონო სამსონ, ძალიან გთხოვთ. არ გადის თქვენი ხმები, სანამ არ ჩავთავთ მიკროფონს. გისმენთ, კი ბატონო. გისმენთ, ბატონო, ქავდარანატო, უპასუხეთ. ის სამუშაო ადგილებს რაღაც წარმოიდგინეთ. შეგლეთ, ქავდარანატო, იცით რა არის? ძალიან გთხოვთ. სამსონი, ეხან ამბობს და ეს არ არის მაჟორიტარი. შემუშაოთ საკანონმდებლო ბაზა იმისათვის, რომ თვითონ აღმასრულებელს ხო ჩვენ გიპასუხოთ ბატონო სამსონს, გიპასუხოთ აბა. უნდა უთხრათ, რომ წარმოადგინა 60 მილიონი პირობით არ, ან 60 მილიონიდან გამომითავისუფლე 20 მილიონი და მე მინდა ამიტომ თვლით რომ იქ ზედმეტი იყო, თანხა და ამოვიღოთ და საერთოდ. აი პირობითად მეგეთვით, პირდაპირ გეტყვით. აი ეზრებს როდესაც ვაკეთებთ. იმის ნაცვლად, თუ ჩვენ ქალაქში შევთავაზებთ და 1-2 ქარხანას დაუდგამთ, ოლივერის თანხებით თქვენ ფიქრობთ ქარხანას აღარ დააგეთ? 25 მილიონამდე ალეგი? ეს სერიოზული განცხადება არის, რომ ეზოები კი კორპუსი პროგრამა კორპუსიდან პროგრამა კორპუსიდან პროგრამა კორპუსიდან ზუსტად ინფრასტრუქტურის გამოსული 15 მილიონი და ასე შემდეგ. ვისი ხელფასზე ელემენტურად მაყურებელი ვერ გაიგებს თქვენს ხმას, ძალიან გთხოვთ. შემდეგ უპასუხეთ კაპიტანმა, ძალიან გთხოვთ. სამსონს შეგიძლია თქვენი პროგრამა წარმოადგინოთ, განვიხილოთ და გიშლება ახალი სიახლე შევთავაზოთ თქვენს ქალაქში დოვლაც ბიუჯეტს გაუჩნდება ფული, ადამიანებს გაუჩნდებათ სამუშაო და ხელფასი. ბიუჯეტში დაგროვილი ფული გააზრდის სოციალურ პაკეტს და დამეწუნება ბატონ, დამეთანხმება ბატონ თემურ, რომ ორჯერ მეტი ხო არ ეყოფა დღეს რაც არის, 3 მილიონამდე ხო არის, ორჯერ მეტი ხო არ ეყოფა იმ პაკეტს. საჭიროა 10 მილიონი. კარგი, გიპასუხოთ ბატონო, ბატონო თემურმა ძალიან გთხოვთ რა. ბატონო თემურ, უპასუხეთ და თქვენ გსურდათ პროგრამაზე საუბარი საჰეპასთან დაკავშირებით. ძალიან გთხოვთ მოусმინეთ ბატონო. ძალიან კამათის რეჟიმში გადავედა რაღაც. ამ შეიძლება კონკრეტულად გასეთ პასუხი. კონკრეტულ საქმეებზე ვილაპარაკოთ. რა თქმა უნდა, უკმაყოფილების გზნობა სანამ კაცობრიობა იარსებებს, ყოველთვის იქნება და ადამიანები რა თქმა უნდა მეც და მეც ცხოვრობენ და აბსოლუტურად სწორია და ობიექტურია და ასეც უნდა იყოს. მაგრამ რამდენად არის რაღაც დიდი ნაბიჯები გადადგმული, რაც უშუალოდ ადამიანს და მე კონკრეტულად რა? პროექტი რაც იყო საყოველთაო ჯა ნახეთ სამაწყობოებში ადგილი არა, ადგილი არა და თავისუფალ საწყობს ვერ ნახავთ. რატო ახლა გახსნა ხალხი ავად ვერ მიდიოდა ხალხი სამაწყობოში? მთავარი ექიმი ვიყავი მე ბავშვო სამაწყობოში 24 წლის განმავლობაში. 2-დან 5 წლამდე იყო სახელმწიფო პროგრამა და 60 წლის ზემოთ 55 წელი გამოტოვებული იყო, რომ აბსოლუტურად ადამიან ავატყობის ჯიბეზე იყო და სტაციონარი და მკურნალობა დამოკიდებული. ეს 55 წელი შეივსო. მე მობეზრებული მქონდა თავი. ეს რაღაც ექიმი თუ ხედავთ აქ რამე ხარვეს ბატონო თემთორე, თქვენი სიგი ოპოზიციის განწყობაც რომ რიგი ხარვეზები არის, თუნდაც ის რომ შესაძლოა ეს ყველაფერი ქვეყნის ბიუჯეტსაც ძალიან ძიმე დააწვეს და ელემენტროთ არ იყოს თანხები. გავადონეზა რაც არ უნდა ძიმე დააწვეს, იმ ადამიანს დღეს ჭირდება ოპერაცია და დღეს ჭირდება რა პროგნოზებზე ლაპარაკობთ? ათასობით ადამიანი გადარჩა და ოპერაცია. ჩვენ წინაგადაცემაში უკაცრავად დაგისვამთ კითხვა, ჩვენ წინაგადაცემაში იყოს თომარი კახაკუკავა თავისუფალი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი. სწორედ მან აღნიშნა რომ ელემენტარულად იმდენად ძვირია მომსახურება თუნდაც რაც არ შედის ჯანდაცვის პროგრამაში. სხვადასხვა პოლუსებში ცხოვრობ. აი ამ კუთხით არის ძალიან ძიმე. ამ კუთხით თუ შეგიძლია თქვა რამე და აი ხარვეზი თუ აქვს რამე თქვენი აზრით ამ პროექტს თუ არის სრულად გამართლებული ამ ეტაპზე? არა, თავის კუთხით უყურებს. ეს არის გარანტირებული ჯანმრთელობა. ნუ ადამიანს ეს ხდება ამბულატორიულ დონეზე, სტაციონარულ დონეზე, უფულობის გამო სამაწყობოში ვერ მოვალ, ეს გამორიცხულია. გასაგებია გეგმიურ შემთხვევებში არის თანაგადახდები და სოციალური ბიუჯეტი სოციალურად გაჭირებულებს და ქულების მიხედვით ვეხმარებით და თანაგადახდასაც უხდით. ნახეთ ელემენტარულად სამაწყობოებში რა ამბავია და რა ხდება. ყველაფერი იყო და გაგვირია მედიკამენტები, აქ მომდა ამ გასაგებია გამოიწვია ამ ლარის და ინფლაციამ გამოიწვია ძირითადად მედიკამენტები. რა თქმა უნდა სამსონ, გეთახმები მაგაშიდაც, გეთახმები რომ ნაგერ სახელზეა ყველაფერი რა, რა სიმდიდრეს ფლობს საფთიაქო კომპანიები. ხო ვის ხარჯია? ჩვენი ხალხის ხარჯია. ალბათ დიდ მარჟაზე და დიდ მოგებაზე მუშაობთ. ხო, სწორედ ახლა ახლა კაპიტალი არ შეიძლება. ახლა კაპიტალი მოგვარება ამ პრობლემის თქვენიას. აი იგივე მომენტია. რა თქმა უნდა, საყოველთაო ჯანდაცვა ეს არის გაჭირვების პროგრამა არის.
ჯობია რომ ყველა ადამიანი მუშაობდეს და თავისი ხელფასი და კერძო დაზღვევაში იყოს იმ პაკეტის და მიხედვით რასაც მას სურვილი აქვს და რასაც ჯიბე გაჩნდება და სახელმწიფოს ეს ასე არ აწვეს, ბიუჯეტს ასე არ აწვეს, მაგრამ აქამდე მისვლა უნდა და ადამიანი დღეს არის ავა და დღეს ჭირდება მას ექიმიდან მკურნალობა. ეს სულის მოთქმის პროგრამა იყო, რაც არის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა. კარგი, თადგმებით ქართველობას რაც შეეხება, ამ კუთხით რა შეგიძლია თქვა თქვენ წეგანისა, უბრალოდ თქვენ სამაჟორტ არ ვაქვს. ეს მე წინდა ამ თემაზე. კი ბატონო, უკაცრავად ვაქვსი რომ ბოდიშ და ჩვენ რა შედეგი ქალაქის მასშტაბით რა გაკი უკაცრავად ქალაქის მასშტაბით ერთწლიანი ერთგვარად რომ შეხედოთ რომელ სფეროს გულისხმობთ გეკითხებით ზოგადად თქვენ რაც მოგწონთ ყველაზე მეტად რაც თქვენ მოახერხეთ და გააკეთეთ ადგილობრივ თვითმართველობას გულისხმობ არა თქვენ სამაჟორიტარო ოლქს ქალაქის მასშტაბით ყველაზე მეტად თქვენ სასწრაფო დახმარების თემა დიახ სასწრაფო დახმარების თემა ნახეთ თქვენ ბატონო 2012 წელში სად იყო? ძალიან ხოთ. სად იყო სასწრაფო დახმარების სადგური ქალაქში? ბავშვთა სამატყუბოს 4 თახში შეკეტილი და დამწყვეულივით რო იყვიან და სამსართულიანი შენობა ბუხაიძის ქუჩაზე დაკეტილი. საპრივატიზაციოდ გამზადებული. გამზადებული, რომელიც ქალაქს 2000 მე წარმოგიდგენ ციფრებს 2011 წელს. დაამთავრა გადახდა სახელმწიფო 900,000 ლარია დახარჯული ბუხაიძეზე სასწრაფო დახმარების შენობაში 900,000 ლარი ამ ღარიბი ქალაქიდან 80,000 ლარის ინვენტარია რამდენიმე თვეში დაიკეტა ეს სასწრაფო და 4 თახიში ბავშვთა სამატყუბოს ტერიტორიაზე ხალხთა კონსტატაცია შევავიწროვეთ და იგადავიყვანეთ სასწრაფო ეს იყო ნორმალური ნაბიჯი რა ტიპის მანქანები დადიოდა ქალაქში უაზის 20-25 წლის მანქანები დადიოდა ქალაქში ახალი რეანიმობილებიდან ის ამას რა დათო არ გვინდა დავინახოთ არაფერი არა მასში გაკეთებული საყოველ მე არ მაქვს სრულიად რა ჯანმრთელობის სფეროში გაკეთდა ალბათ იმის ნახევარიც რო იყოს სხვა სფეროებში მიწვევები ეს ქვეყანა უფრო მაღალ დონეზე იქნებოდა დაძგარი რაც ახლა დაიწყო ქვეყანაში ცეგეპატილის ელიმინაციის პროგრამა ეს არის წარმოუდგენელი რაღაცა მსოფლიოში ერთ ქვეყანას არა აქვს ეს ფუფულება ერთ ქვეყანას რო 84000 დოლარის სამარს აძლევდა უფასოდ და გამოკვლევებში რაღაც კაპიკები გეხარჯებოდეს რო დიაგნოზი და კი ბატონო ეს არ არის მარტო დოლარი და ეს და მე მინდა წახალ გავჩერდი და რაღამ ჩამოვარდა უკვე ერთი თვეა დაწყებული ეს პროგრამა თბილისში 4 კლინიკაა გაერთიანებული ქუთაისშიც დაიწყო ეს პროგრამა ერთი კვირის წინ დაიწყო ეს კლინიკა ლივერმედმა რომელიც თამარ მეფის 26 ნომერში არსებობს და გუშინ გაფორმდა როგორც ვიცი ხელშეკრულება ინფექციურ სამატყუბოსთან არის სახელმწიფო პროგრამა დიაგნოსტიკის გაწერილი აქ სახელმწიფო 70% უფინანსებს ვინც არის უწეოთა კატეგორია 70000 ქულაზე ნაკლები ვისაა და 30%ია გადასახდელი პაციენტის მაგრამ ქალაქი ავიღებ ჩვენ ამას და დავიწყებთ ამ დღეებში დაფინანსებას და მთლიანად სოციალურად დაუცველს უწევს რომ გადაიხადოს დაახლოებით 120 ლარის ფარგლებში მთელი 18 გამოკლევა რომ გაიკეთოს როგორც ინსტრუმენტალური ასე ლაბორატორიული 480 ლარი ჯდება სულ ჯამში და არაუმწეოს რომელსაც 70% უნდა გადაიხადოს და 30 სახელმწიფო უკეთეს დაახლოებით 350 ლარის ფარგლებში სამაგიეროდ 80 უწევს თავის დაფინანსებით მოუწევს მე როგორც მიხვდი 30% და ეს არის სულ 120 ლარი და ერთბაშად არ არის გადახდა ეტაპობრივად არის გასაგებია და ამას ქალაქის მერთან ქონდა ჩვენ საუბარი ეხლა ქალაქის მერი ვივლინებაში იყო ჩამოვზანდა ეხლა ხვალზე დავდები და უკვე ხმამაღლა გავაკეთეთ მაგრამ ვიცი რომ წინასწარ აი ასე ეს არის რაღაც წარმოუდგენელი პროგრამა რომელიც სოფლიოში არც ერთ ქვეყანას არ აქვს და ამაზე არაფერი არა გაკეთებული როგორ შეიძლება თქვა თუმცა რასაც ბატონ თემური ამბობს დავამატებ იმას ძალიან ბევრმა ადამიანმა დღეს რომ იპოთეკარები არის სახლები რატო ჩადო ბანკში მაში დელიბერი ოპერაციის ტრანზაქცია ადამიანებს არ ქონდათ საშუალება მათი ოჯახის წევრი სიცოცხლე გადაერჩინა და სახლებს ყიდნენ სახლებს დებდნენ ბანკებში მარტო ამისთვის არამარტო მარტო ამისათვის აქედან მარტო ამისათვის გადაგაცი ჭორბიუროთ ახლა ესე ჩვენ ვაფინანსებთ მაგრამ რომელიც გეგმიური არის ფინანსება 70% იმ 30%-ის გადახდის უნარიანიც კი არის შესაძლებლობა და ჩვენ იმ 30%-ში ვეხიდებით გარკვეულ პროცენტში და იმასაც კი ვეხმარებით აქედან იგივე არ არის ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი
ვისაც არ ქონდა შეხება და ღმერთთან როგორ შეიძლება ასე ხელაღებით და ველური პრივატიზაცია ჩატარებულიყო ჯანტელოვის სფეროში, როგორ ჩატარდა საქართველოს? ასე ძახით ველური პრივატიზაცია. ყველაფრის გაყიდვა. ამბულატორული სამსახურის გაყიდვა, სტაციონარების გაყიდვა, ერთი ქუთაისში გაძარჩა ავტოქარხნის სავანტყოფო, პირველი არ გამოუშტა, უბრალოდ არა, სიამონები გაყიდდნენ იმას. სტრატეგიული მნიშვნელობის სამედიცინო დაწესებულებების გაყიდვა როგორ შეიძლება? რაც არის დეტა ბოლსა ცენტრი, რაც არის თქვა ინფექციური პათოლოგია. კარგი, ძალიან გთხოვთ ბატონო და თუ უპასუხეთ მე 1916 წელში გაიხსნა ქუთაისში პირველი ბავშვთა სავანტყოფო, ეხლა გრიშაშვილის ქუჩაზე წერათა კავშირი 2012 წელს დაიხურა. თქვენ იცით რა ხდება ახალშობილები თბილისში და ბათუმში გადაყავთ 5 საათის დამადებული ბავშვები, იმიტომ რომ ადგილები არაა სავანტყოფო და ძერათა ბავშვთა ცენტრი გააუქმეს. ერთი ლეიბორისტული პარტია იყო, ვინც ეწინააღმდეგებოდა აქციებით საქართველოს მოთხოვნებს ამ პროცესს და ჩვენ შემოვინარჩუნეთ ისიც 2012 მოდი ელზა, მე რამოდენიმე ვთქვათ ეტაპად მინდა გავყოთ ჩემი მოზაზრება ამ საკითხებთან დაკავშირებით. პირველ კითხვას აი რა თუ არ შეწუხდებით, ჩვენ შეგიძლიათ პასუხო მოსწავლეებისათვის სახელმძღვანელოები წელს რა პრინციპით დარიგდება და სულ ყოფილას დარიგდება? დაიბეჭდა გაცილებით ნაკლები რაოდენობით, როგორც მინისტრმას დაადასტურა იმ. არა, უბრალოდ შეიძლება შენ კომპეტენციაში არ შედის, მაგრამ და ეს პრობლემა არ არის, ახლა შეიძლება სულ ახალი დაბეჭდილი წიგნია. არ გადაშალო. არა, პრობლემა არის ის, რომ თანხები აღარა გვაქვს იმდენი. წიგნები, სახელმძღვანელოები. ეს ისე პრობლემა არის. მე გეუბნება სახელმძღვანელოების გარეშე ბაკი არ დარჩა. ბატონო თემურ, აი ახლა მე თქვენ გინდათ, მე მინდა რომ ერთი კითხვა თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ ჯანდაცვის სამინისტრო შექმნა საკმაოდ ესეთი ძლავრი მონიტორინგის ჯგუფი. Ну, სადამჟელო რაზმად შერაცხეს ეს მედიკოსებმა. დადიან რეგიონებში და ძალიან დიდ თანხებს, მოდი წყალებში ესე დავხოთ, აწერენ კლინიკებს. იმიტომ რომ იციან, რომ უკვე პრობლემები აქვს ცენტრალურ ბიუჯეტში და იმ თანხებს ის კლინიკები სრულად ვერ მიიღებენ. ანუ შარზე არის უკვე ჯანდაცვის სამინისტრო და რა თქმა უნდა შეეცდება ის, აქ მილიონებზე არის საუბარი, რომ არ გაუსტუმროს ამ კლინიკებს. აი თქვენ მაგალითად დაზღვევის თანხებს გულისხმობთ? რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მომსახურეობის თანხებს, კლინიკები, რომლებიც სახელმწიფო პროგრამებს ემსახურებიან, ის თანხები სრულიად არ აქვთ მიღებული, ვერც მიიღებენ იმ თანხებს და ზუსტად ეს მონიტორინგის ჯგუფი ზრუნავს ახლა იმაზე, რომ ეს თანხები ჩამოეწეროს კლინიკებს და გაბრალდეს ეს სხვადასხვა დარგებს. ეს ერთი. მერე მეორე, რა თქმა უნდა, მოსახლეობას თავის დროზე პრობლემები შეიძლება ნაწილ მოსახლეობას ძალიან ბევრმა უაზროთ, რაღაც ბიზნეს შეიძლება ვერ გათვალა ნატო. არ გინდათ ახლა ეს ჭორიკნობა, რომ თქვა საწყალმა ხალხმა სახკარი გაყიდა და ვერ გაისტუმრა? ჭორიკნობა რა არის? ეს ასე ხო, ახლა შეიძლება ერთეული შემთხვევები იყოს ეგეთი, მაგრამ მაგასაც აგიხსნათ 55 წელია გამოტოვებული და ერთეული შემთხვევები დანერა შეიძლება იყოს 5-დან 60-მდე დაუძველებელი. ზამთარი ყურადღება თემურ ეძნებოდა სოციალურად დაუცველებს და მათეძლეოდათ პირველ რიგში ის კულმინისაც ჰქონდა. კი, დანარჩენი აღარავებული და დანარჩენი იყო. მე თუმ კითხავ, ეხლაც არა ვარ, მე თანახმა რომ ადამიანს და ოჯახს, ვისაც 1000 ლარი მაინც აქვს შემოსავალი, მას არ უნდა ქონდეს სახელმწიფო დაზღვევა. არ უნდა ქონდეს, აი გეუბნებით რა. სახელმწიფო დაზღვევა გამიწვია. 20 ლარს და 15 ლარს რაღაც საოჯახო. საოჯახო იმას გამიწვია. გათავარ გიპასუხოთ. და კიდევ ერთი რა. აი ძალიან მოკლედ. თქვენ უბრალოდ რო წარმოიდგინოთ 10-12 წლის წინ საქართველოში არ არსებობდა ესეთი სამედიცინო ტექნოლოგიები, რომლებიც პაციენტის მომსახურებას და პაციენტის გადარჩენას ეს
ზვირად თემურ არ დამეთახვები არც ამაში კარგი ტექნოლოგიები ამ ტექნოლოგიურ ბაზდან თან მოხსა შანსი რომ ავატყოფი გადარჩენილიყო თან დაგვაყენა პრობლემის წინაშე რომ ეს გადარჩენილი ამატყობს ეს უკვე ძალიან ზვირი დაუჯდა გადარჩენილი თორემ ეს საშუალოში წინა ხელისუფლების მეგულისმო ჩვენ ხელისუფლების წინა ხელისუფლება იყო ის ადამიანი უშანსოთ უბრალოდ ყებოდა გისმენთ ბატონო თემურ უპასუხო ხო რა დაგვიმ კითხვა დამისვა რომ ალას დადიან რაიონებში და უცოდა ტერმინოლოგია სხვა რეგიონებში რომ დააწერენ და რაღაცა ეს არის ჯანდაცვის რეგულირების სააგენტო არის სამედიცინო საქმიანობაში და რომელიც მონიტორებს ყოველთვის აწარმოებდა და მაგ მონიტორინგებში გავატარეთ წლებს და არაფერ ყორესულა მასშტაბებია გადაგებული ეგრევე არასოდეს არა ყორესულა ოდის აი და თავისუფლებით კი არა რა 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 ჯერ მონი სერიოზული ეს პერიოდები გადამოწმებული არა როგორც ჩვენ დაიწყო რას ვაძლევთ ჩვენ დაწესებული ერთ-ერთის გამონაკლისს და ეს ჩვეულებრივი ამბავია როდის არის კი ბატონო კი ბატონო ინტერაქტიული შედეგები ამ მე ვეთანხმებით რომ რა თქმა უნდა ჩვეულებრივი ადამიანი იქნება მაყოფილი რომ ყველაფერი უფასოა მაგრამ თულად არ შევხებულა არც იმ მონიტორინგის ჯგუფებს არც იმას რომ ბიუჯეტში ამის თანხები მომავალში არ იქნება და როდესაც შენ უკვე გაცემული გაქვს ძალიან დიდი უკან ნაბიჯი იქნება ან თქვენი ხელისუფლების მიერ ან მონდერო ხელისუფლების მიერ მე რომ მე საყოველთაო ჯანდაცვა საყოველთაო ჯანდაცვა იდეალური მოდელი არ არის მაგრამ გადარჩენის მოდელი არის ბატონო გაიცეშა თქვენი ხმები ბატონო სამსონ ბოლო კითხვა და ძალიან მოკლედ უბასხვა ძალიან გთხოვდა ნუ ჩაერთვებით სტუმრებთან თხოვნა მაქვს იმიტომ რომ უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ ყველანაირად გადავაშოროთ დროს ყველაზე მთავარი შენიშვნა თქვენი ადგილობრივი თვითმართველოსი საკრებულოსი რაც არ დაგიჯერათ თქვენ საკრებულო მას არ ვთქვათ ან რა მოგეწონათ რა არ მოგეწონათ ერთი წლის განმავლობაში ქალაქში მე ვთქვი და ალბათ გამეორება მომიწევს კი ბატონო უფრო კონკრეტულად თითქმის ყოველ შემთხვევაზე მიწევს შეხსენება რომ ამას არ გაიხსენებს ეკოხა არიტყვის რომ ვიღაც სამსონ გუგავას ჰქონდა ეს მოსაზრება ეს არ არის აკვიატება ეს მოსაზრება და ეს გააკეთეთ თქვენ და დარჩებით ამ ქალაქის ისტორიაში დიდხანს და დიდხანს წერან გაიხსენა ბატონო თემურმა 36 წელს აშენდა ხო 29 წლის პირველი გაიხსნა 36 წელს შემდეგ ხსენებთ გამოფილებთ იმიტომ ასე გაიხსენებთ ბატონო თქვენ თქვენქენით ეს შეძინეთ თანამედროვე ტექნოლოგიები 21 საუკუნეა ჩვენ უნდა გავარღვიოთ ეს სივრცეები სხვა ეპოქა სხვა ქვეყნებში არის სხვა საუკუნე ჩვენთან არის სხვა საუკუნე აი მე წეღანაც ვთქვი რომ აი სამაყო არის ერთი რომ ინფრასტრუქტურული პროექტებიდან გაკეთებულია გზის რაღაც მონაკვეთი მეტი და ქალთო ნატო დაჟინებით ამბობს რომ ვისაუბრობთ ამ ერთ წელიწადზე არ მომხდარა ესეთი გარღვევა ქალთო ნატო წუხვა რა მას მეც ამ ქალაქში ვარ და მეც მტკივა ეს და არ გიგონოთ ნიშნის მოგები თუ ამბობთი ამას ვერ მოხდება გარღვევა ამ მიმართულებით ამ ტენდენციები ეს ტენდენციები ქონდა ნაციონალურ მოძრაობას და სანამდე მიგვიყვანა ხო კარგად ნახეთ რომელიც ჩემთან ერთად არ მოგწონდა თქვენს იგივე გზას აგძელებთ ნუ აგძელებთ იგივე გზას შეცვალეთ მიმართულებები შეცვალონ ტენდენციები ამას ექნება მომავალი ამას ექნება გადარჩენა მადლობა თანამედროვე 21 საუკუნეში ვართ ეს უნდა ვფიქროთ და შევხედოთ იმ ქვეყნებს და გავიზიაროთ იმ ქვეყნების გამოცდილება ვინც ამ სიტუაციებს და გაჭირებას დააღწია თავი იდეოს იდეოს როგორ გულებდა რა უშენდო რომ გვექნება უნდა დავასრულოთ პირველი ბლოკი საკრებულოს დეპუტატები დებატი დღეს ჩვენს ეთერში ინტერაქტივის შედეგები ამ დროისთვის მაყურებლის 67%-ისთვის გამართლდა ნდობა თვითმართველობის მიერ გამართლა ნდობა 33%-ისთვის კი არა რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ მეორე ბლოკი ჩავხვდებით